ორმა რესპუბლიკელმა მინისტრმა თანამდებობა დატოვა. გიგლა აგულაშვილი კი მთავრობაში რჩება. რა გახდა პარტიის წევრთა გადაწყვეტილების მიზეზი და ვინ ჩაანაცვლებს თინა ხიდაშელსა და პაატა ზაქარიაშვილს? ვინ იქნება სიის პირველი ნომერი და რა შემადგენლობით წარსდგებიან რესპუბლიკელები ამომრჩევლის წინაშე? ანა ბროლაძე გიამბობთ. ქართული ოცნების ახალი სახეები და პარტიის საარჩევნოსია. ვის კანდიდატურებს წარადგენს მართველი გუნდი საგურამოში დაანონსებულ პრეზენტაციაზე? როგორია ქართული ოცნების პრიორიტეტები? რა კრიტერიუმით მოხდა ახალი სახეების შერჩევა და რა იქნება განახლებული გუნდის მთავარი გზავნილი? დეტალებით მიშა ფეიქრიშვილი 20:30-ში. სექტემბრიდან დედაქალაქში ახალი გერმანული ავტობუსები გამოჩნდება. რა უპირატესობა აქვს ახალ საზოგადოებრივ ტრანსპორტს? რამდენი ავტობუსის გადმოცემას ითვალისწინებს გერმანულ კომპანია მანთან გაფორმებული კონტრაქტი და რა უჩნდება ბიუჯეტს თბილისის ავტოპარკის განახლება? ნიკა მოგვანიანი დეტალებით. საღამომშვიდობის ეს 20:30-ა გადაცემის ნახვა 20:30-ის Facebook გვერდზე შეგიძლიათ გადაცემის მოსმენა კი FM 98.1-ზე რადიო უცნობის საშუალებით მე მაკა ცინცაძე ვარ 20:30 ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. 3-დან 2 რესპუბლიკელი მინისტრი თანამდებობას ტოვებს, როგორ აფასებს დავით უსუფაშვილი გიგლა აგულაშვილის გადაწყვეტილებას და რა შედეგს ელის პარტია არჩევნებზე პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი დღეს 20:30-ში. რამდენად ეფექტიანი აღმოჩნდა ქართულ პოლიტიკურ რეალობაში კოალიციური თანამშრომლობა? ვის შეცვლის თინა ხიდაშელსა და პაატა ზაქარიაშვილს? ვის კანდიდატურებს წარადგენს მართველი გუნდი საგურამოში დაანონსებულ პრეზენტაციაზე? 20:30-ში შეკითხვებს უმრავლესობის ლიდერი ზვიად კვაჭანტირაძე უპასუხებს. და როგორ აისახება მთავრობის საქმიანობა ზე რესპუბლიკელი მინისტრების გადადგომა? რას ნიშნავს რესპუბლიკური პარტიიდან მისი ერთ-ერთი ლიდერის წასვლა? პოლიტოლოგი ვახტანგ ძაბირაძე დღეს 20:30-ში. რესპუბლიკურმა პარტიამ კოალიცია ოფიციალურად დატოვა და საარჩევნო კამპანია გახსნილად გამოაცხადა. უსუფაშვილი რესპუბლიკელები პარტია არჩევნებზე სწორედ ამ სახელწოდებით გავა. პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებულია, თანამდებობებს ტოვებენ რესპუბლიკელი მინისტრებიც, თუმცა დღეს ცნობილი გახდა, რომ გარემოს დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი მთავრობაში და გიორგი კვირიკაშვილის გუნდში განაგრძობს მუშაობას. რესპუბლიკურ პარტიაში მიმდინარე მოვლენებით ანა ბროლაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ანა, მოგესალმები და გისმენთ. საღამომშვიდობისა. რესპუბლიკური პარტია საარჩევნო მარათონში ერთვება და დავით უსუფაშვილი შვილის გარშემო ერთიანდება. მიუხედავად იმისა, რომ პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძია დღევანდელ საგანგებო ბრიფინგზე ითქვა, რომ საარჩევნო სიის პირველი ნომერი პარლამენტის თავმჯდომარე რესპუბლიკური პარტიის ყოფილი თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი იქნება. დავით უსუფაშვილმა დღეს დაადასტურა, რომ საბურთალოს მაჟორიტარადად ცდის ბედს. საქართველოს ევროპულ მომავალზე მის კეთილდღეობაზე მიმართული და ამ ქვეყნის სამსახურში არაერთგზის გამოცდილი პარტია, რომლის მთავარი პრიორიტეტი იქნება ადამიანი. ასეთი განცხადებებით დაახასიათეს რესპუბლიკელებმა საკუთარი პარტია ჟურნალისტებთან. ვიყავით ცოტა და ვაკეთებდით ბევრ საქმეს, ასეთ გავაგრძელებთ. ასეთ იყო პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება. რესპუბლიკელებს არც ის დაუმალავთ, რომ მათ პრემიერ-მინისტრს შესთავაზეს, რომ არსებული კოალიციური თანამშრომლობით მისულიყვნენ არჩევნებამდე, მაგრამ მათ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარისგან უარი მიიღეს. რესპუბლიკელები ვიწყებ საარჩევნო კამპანიას და დღეიდან ყოველი წუთი, ყოველი დღე გამოყენებული იქნება იმისთვის, რომ მომავალ საპარლამენტო არჩევნებზე ჩვენ მივახციოთ წარმატებას, ჩვენ ვიყოთ პარლამენტში, ჩვენ ვიყოთ მოვლენათა ეპიცენტრში, ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობაში მონაწილეობა. ჩვენ ვიყავით მზად, რომ ჩვენი მთავრობის წევრები დარჩენილიყვნენ თანამდებობებზე არჩევნების ბოლომდე და ჩვენ მათ გარეშე გავიდოდით საარჩევნო კამპანიაში. ქართულმა ოცნებამ სხვაგვარად გადაწყვიტა. მან ჩათვალა, რომ მრავალპარტიული კოალიციური მთავრობა წინა საარჩევნო კამპანიის დროს არის მიუღებელი. ჩვენ მივდივართ საარჩევნო ბრძოლაში, ამიტომ მივმართავ ყველა რესპუბლიკელს, ვისაც რაღაცა ეჭვი აწუხებს, რომ ამ ბრძოლაში უნდა იყოს თუ არა ჩვენთან ერთად. გააკეთოს არჩევანი უახლოეს 2 დღეში, იმიტომ რომ ჩვენ არჩევნებზე უნდა წავიდეთ თავდაჯერებული, მტკიცე ჯგუფი, მტკიცე, როგორც ვიყავით ყოველთვის, და ეს არ აქვს მნიშვნელობა მიზეზებს და მოტივებს. ეს იქნება სუპერ ღირებულებითი და პოლიტიკური თუ სუპერ ყოფითი და პერსონალური არჩევანი უნდა გაკეთდეს. ბრძოლაში მივდივართ ისინი, ვისაც ვჯერა, რომ სწორ საქმეს ვაკეთებ და გავიმარჯვებ ამ ბრძოლაში.
Parliament is Tams of Maris at the Republic Party, his leader is Mimarto Shades, the Bite Question Kigla, Gulashulis, Kadas, what Elebiti or Campiro Bebuli, Masham, Decrets, Republic Elebis, Harchino Company, Shopitzel, Richard, and the party is Evra Minister, Matanam de Bobistato, Bishesahabas Miras, Kadas, what Elebada Kanes Hadis, Kamuna Klesia, Gulashuli, Mustagari, Mustachis, Minister, Matrescorum, is Gurgi Quirikashulis, Kunchikan acts of Smushovas, the Treskai Quaisitum, Kigla Gulashulim, Tarubashidar Chenis Karta, Party as Satis Christa, Republic Elebishan, the Kuka Cartulus, never Democratus, Sakatoloshi, and acts of Sakman. Mi sam kada zvati lebas uka opilma tana partija lepma šestu doma uđodes. En zalen korektuli urtijer tobe begoaks, me vaksene čem sit kvaširom. Am bevri ozacama izu izganma lubaši. Zogi zaporhi lebula arčevan sito naketeben, a mi to me vera persver getrit. Respublike lebi, Respublike loben, da, arijan čuven tan ertat. Gigla არის კარგი მინისტრი და გააგრძელებს კარგ მინისტრობას უკვე რესპუბლიკელობის გარეშე. Მან ეს არჩევანი გააკეთა. Მე ვფიქრობ, რომ თქვენ მოისმენთ მისგან არგუმენტებს და ის განმარტავს, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის მისი გადაწყვეტილება, არის შეცდომა. Ჩვენ მოაგრძელებთ, შევდივართ ამ კამპანიაში ყველა რესპუბლიკელი ერთად და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ გიგლამ ასეთი გადაწყვეტილება მიიღო. Ჩვენი მის გუნდში Quirikashvili's თავრობის წევრად ამ თანამდებობაზე და მასთან ერთად გეგმავ გავაგრძელო საქმიანობა იმ მიზნების დასახული მიზნების განხორციელებისათვის რომელთა თავობაზე მე ალბათ უფრო მეტად ვარ ინფორმირებული რადგან ვიცი იმ გეგმების თავობაზე რაც აქვს პრემიერ-მინისტრს გიორგი კვირიკაშვილი მოგეხსენებათ არის ქართულის დემოკრატიული საქართველოს პარტიის თავმჯდომარე შესაბამისად შეთავაზება გულისხმობდა როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებაში მის გუნდში დარჩენას ასევე პარტიის წევრობას Tachi Heba, how the Chis Minister says, Hakan Tipo Minister, the integrati, Saki Trepshipat, as a Karishu Matkarum, Miss Moelo Baspiroli Muadgile, Ketis Helashuli Shia Sulepta, Kadabarabis Procedurabis, our of the tormented Reshita Suldepa, a Chehba, how the Chis Ministers, Missicata Gomis Congratulitari, America, Shitagi, Milisamusha, Mulina Bisham de Carte, but Snobilitres, Tina Hida Shelisham Sola, Samikarida Sahelda, Parliament is how the Chisadoshi Shobis Committee is Tams Domaris, Irakli Sesia Shulis, Veteran Department is Hemsuanis Koba Kobala, the Sachel of Sulebis Ministries, Kahika. Candidaturebi, am informatis, Sapasuho, David to Supashum, Matkorum, Concret, Ugareb, Sekadas, what eleba premier is Miss Arabia Magram, Mas Augustus at him, Muzebnus, Argi, Republic, Eliministrebis, Gargi, Shems Relebi. თავდაც სამინისტრო შეარის რამოდენიმე ძალიან სასწრაფოდ დასასრულებელი ღონისძიება, რომელსაც ახლა გადაბარების რეჟიმი ხელშეუშლის და პრობლემას შექმნის. Მათ შორის ერთ-ერთი არის თქვენ იცით, რომ სულ რამოდენიმე დღის წინ თბილისში გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში მე მაშინ ვთქვი, რომ ივლისის შუარიცხვებში დაგეგმილი იყო ამერიკაში უკვე ამ მემორანდუმის შესაბამის გეგმაზე მუშაობა, ამიტომ მე ამერიკაში გამგზავრები, ამ პროცესს დავასრულებ და იქიდან დაბრუნების შემდეგ უკვე კონკრეტულ რიცხვსა შევთანხმდებით. Პოლიტიკური გადაწყვეტილება თქვენთვის ცნობილია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, არასოდეს არ მივცემ ჩემ თავისუფლებას და მე და პრემიერი ამ შემთხვევაში ერთაზრზე ვართ, რომ შუაში მივატოვო პროცესი, რომელიც ქვეყნისთვის ესეთი მნიშვნელოვანია და რომლის წარმატებისთვისაც წელი წლის განმავლობაში ვიბრძოდით. Მუშაობდი ჩვეულებრივ რეჟიმში, ანუ ყოველდღიურ რეჟიმში და ჩემი გათვლები იყო ისე ეთირო როგორც ვამბობდით ყოველთვის რომ ალბათ ბოლომდე უნდა ვიყოთ გუში შეიცვალ არსებითად ვითარება ანუ რა თქმა უნდა მოსაზრებები იყო სხვადასხვა მაგრამ ვინაიდან არ იყო კაფედ გამოკვეთილი პოზიციები ამიტომ მე არავითარ უფლება არ მქონდა რომ შემენელებინა შემეყოვნებინა ჩემს საქმიანობა ყოველდღიური სათავარ ვიმუშაო ნებისმიერ ნებისმიერ თანამდებობაზე თუ არ მექნება წაღნებული პირობები Республикури партиის წევრთა დღევანდელ განცხადებაზე სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა პირველი კომენტარი პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა. Არ დაუსახელა ჟურნალისტებს ის კანდიდატები, ვის მოიაზრებს მთავრობის ხელმძღვანელი მინისტრების შემცვლელად. Მან თქვა, რომ ეს ინფორმაცია საზოგადოებისთვის მოგვიანებით გახდება ცნობილი, რაც შეეხება თავად პროცესს. გიორგი კვირიკაშვილმა აღნიშნა, რომ ეს ყველაფერი ცივილურად ასრულდება. Გადაწყვეტილება მიღებულია, რომ ჩვენ გავიდეთ პარტია გავიდეს დამოუკიდებლად არჩევნებზე. Შესაბამისად, იყო გარკვეული კონსულტაციები და ჩვენ ცივილიზებულად მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. Სხვათაშორის, თავდაცვის მინისტრს აქვს კიდევ ვიზიტი, რომელიც ჩასატარებელია ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამიტომ დღეს არ ვღებულობთ ამ გადაწყვეტილებას, ველოდებით ვიზიტის დასრულებას. Რაც შეეხება პატა ზაქარიაშვილს მისი საბოლოო გადაწყვეტილებაც, ნუ დღეს ითქვა ყოველ შემთხვევაში რომ იგი აპირებს, მაგრამ ალბათ ამ დღეებში დასრულდება აბსოლუტურად ცივილიზებულად ეს კონსულტაცია. შემცველების შესახებ ყველაფერს თავის დრო აქვს და
Rachecheva Tavat Republic Elevsta, Mat Rosmoma, Valsarcheon, Sakmeno Bashipat, Azakarish, Matres with Harum Katat, Komazaru Picria, Mitom Shesabamis at Army Rekatas, Retileba, Iknebatuara, Archonevshi Chartulis, Archon Process, Chartuli, the Shesabam Setsiashit Harum, is Sakutarta, Sabarlamento Sakmeno Bashi, where head of part is Towns Domarum, Hatuna Samizem, Kikanes Hadarum, Assis and Dakashi, Katas, Retileba, Utrebatunda Shoutan, whose part is Eronul Comitets, Atumsaukat Snobiliarum, Pilishi, Majority Arikneba, Vaknak Malazi, as a Sabutalose, Riskan Savat. To special records, Savatas da Dastura, Nodarebano is a Savar of the Dis of Haragaur sheets, this best Ikna majority candidate, Holo Achara Ikneva Meore Pronti, Artis, Acharis, Umagles Sapchos, Sarchonus, Birali Nomerda, Acharis, Olkis, majority of his candidate, David Berzenishvili Ikneva. Madlova, Nabrova, the Gortuba, the Pilda Piratership. Cartulio Tsnebas, Satoli Sada, Halisahabis, Artgenes, Hosaguramashigmos, Premier Ministry, Im candidate of the Sahelebs, Romultats, Martoli Gundis, Parliament, Archon, Chigamur, Chibaskmos. Otsio's datis to Snobiligata candidate Tanatilis Vina Obama, Chorisiknebian, Yusti Tamar Chugosuli, Advocati Mamukam Dinare, the Shinakan Sakmenta Ministries, Muadgliar Chiltalaquaze. Saparlament, Archon, the majority deputat of his candidate, but some minister sets we loved, Madame de Kit, Dres, Dagagmilia, Cartulio Tsnebis, Polisabjos, Domas, and the Tabulo de Talabisheta. ხმდება მიშა ფეიქრიშვილი კი ამ თემაზე მუშაობდა რომელიც ქართული ოცნების ოფისიდან ჩაგვერთვება მიშა მოგესალმები და გისმენთ Тех хвал ახალი სახეების წარდგენამდე ქართული ოცნების პოლიცაბჭოს წევრები ბოლო კონსულტაციას ამწუთებში მართავენ ოფიციალურად ქართული ოცნების პოლიცაბჭოს თომა ჩანიშნულია 22 საათზე თუმცა ქართული ოცნების ოფისთან უკვე გამოჩნდნენ პოლიცაბჭოს წევრების ნაწილი თუმცა მათ კომენტარი ჟურნალისტებთან არ გაუკეთებიათ როგორც ცნობილია ხვალ უკვე 14 საათზე საზოგადოებას პრემიერ-მინისტრი წარუდგენს განახლებულ გუნდს ახალ შემადგენლობას ხვალ არ დასახელდება პარტიული სია არ იქნება საუბარი არც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებზე და არ დასახელდება ასევე სიის პირველი ათეული რომლის შესახებაც დღეს დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია. თუმცა როგორც უკვე აღინიშნა 2030-ის კამერამ დააფიქსირა დღეს ის სამზადისი რომელიც მიმდინარეობდა საგურამოში ხვალინდელი პრეზენტაციისთვის გარდა ამისა ჩვენთვის ცნობილი გახდა იმ კანდიდატების ვინაობა, იმ სახეების ვინაობა, რომელთა შესახებაც ხვალ პრემიერი უკვე პრეზენტაციაზე ოფიციალურად განაცხადებს და ისაუბრებს წარუდგენს საზოგადოებას. ჩვენი ინფორმაციით ხვალ საგურამოში ხილავთ სოფო ჯაფარიძეს პრემიერის თანაშემწეს გენდერულ საკითხებში გარდა ამისა ხვალ ასევე ახალსახეებს შორის იდგება არჩილ თალაკვაძე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ირინა ფრუიძე ამჟამად უკვე ქართული ოცნების პოლიცსაბჭოს წევრი თამარ ჩუგოშვილი იურისტი მამუკამ დინარაძე ადვოკატი და ასევე იქნება ახალსახეებს შორის თამარ ხულორდავა საშელახსრულების მინისტრის მოადგილე სულ ხვალ ქართული ოცნება როგორც ჩვენთვის არის ცნობილი დაასახელებს 16 ახალსახეს და რის შემდეგაც მოხდება უკვე მომავალ დღეებში მაჟორიტარებისა და სიის წარმომადგენელთა საზოგადოებისთვის გაცნობაც. ასევე დღეს 2030-ისთვის ცნობილი გახდა იმ სამი მინისტრის ვინაობა, რომელსაც უახლოეს მომავალში ვიხილავთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებად. ეს არის კახი კალაძე, ასევე ოთარ დანელია, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი დანელია მარტვილში იყრის კენჩს და ასევე მაჟორიტარებს შორის იქნება მინისტრთა კაბინეტის წევრი ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგენკო. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი ჯერჯერობით სერგენკოს საკითხი არ არის გადაწყვეტილი თუ რომელ საარჩევნო ოლქში იყრის კენჩს. დღეს მთელი დღის განმავლობაში ცდილობდით მოგვეპოვებინა ინფორმაცია ახალსახეებთან და სიებთან დაკავშირებით. ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს მხოლოდ პრემიერის პრეროგატივაა და შესაბამისად ამ საკითხებთან დაკავშირებით გიორგი კვირიკაშვილი ისაუბრებს. ქართული ოცნების რიგებში დღეის მონაცემებით არიან ისე ვთქვათ მოქმედი დეპუტატები, რომლებიც ელოდებიან ჯერ კიდევ შეთავაზებას მაჟორიტარ დეპუტატობაზე, არიან დეპუტატები, რომლებიც რიგ შემთხვევაში ხუმრობითაც უყურებენ საკითხს იმ შემთხვევაში თუ მათ არ მიიპატიჟებენ მსგავს გონისძიებებზე, თუმცა როგორც აღმოჩნდა არიან ისეთი დეპუტატები, რომლებიც აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში თუ მათი კანდიდატურები დასახელებული არ იქნება არც სიაში და არც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად, ისინი აპირებენ კრიტიკული განცხადებების გაკეთებას. ეს არის ის ხალხი, რომლებიც პარტიასთან იმუშავებენ აქტიურად პარტიის ფორმატში. Sogi Madgani, შესაძლოა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი იყოს, sogi პროპორციული სიის კანდიდატი იყოს, მაგრამ მთლიანად ასოცირება მათი საქმიანობა იქნება დაკავშირებული მომავალში პარტია ქართულ ოცნებასთან. ჩვენი პარტია, სოციალ-დემოკრატები აქტიურად თანამშრომლობს ქართულ ოცნებასთან.
ყველა მიმართულებით და მათ შორის საარჩევნო პროცესში ერთობლივად ვიქნებით ჩართულები და ერთიანად მივიღეთ არჩევნებში მონაწილეობა. საქართველოს კონსერვატიული პარტია არ მიიღებს საპარლამენტო არჩევნებში დამოუკიდებლად მონაწილეობას. ის მიიღებს ქართულ ოცნებასთან ერთად მონაწილეობას. ეს მრავალკვირიანი კონსულტაციების შედეგად კონსერვატიულმა პარტიამ მიიღო ეს გადაწყვეტილება. და ჩვენ მომავალ საპარლამენტო არჩევნებში წავდგებით ამომრჩევლის წინაშე ერთიანად ქართული ოცნების წარმომადგენლებთან ერთად. თქვენ თუ აღარ იქნებით სიაში, თქვენი რეაქცია როგორი იქნება? მე მაშინ გავხსნი ახალ პარტიას, უკვე მაქვს ამაზე სერიოზული უკვე მომზადება, სახალხო დემოკრატიული მოძრაობა, მიმღერე რამე იქნება ასეთი სათაურით, პატა ბურჭულაძესთან ერთად, ჩვენ ერთ ბლოკად, აი ერთ პროექტად გავერთიანდებით, უკვე ვიცით ეკონომიკური პროგრამა, მე უკვე ვიცი, რამდენი უნდა იყოს ხელფასი, პენსია იქნება ძალიან დიდი. არა მგონია რომ ასეთი უმადურობა გამოიჩინეს შემოჩემა გუნდმა, იმიტომ რომ ჩემი აქტიურობით, ჩემი წარსულით ჩემი განათლებით ცოდნით მე ვფიქრობ რომ ვიმსახურებ ამას რომ მაბრძოლონ მატრიგებში. სხვას არაფერს. დანარჩენი მე რა თქმა უნდა იქვე ვიტყვი ჩემ სათქმელს და ვიქნები ძალიან კრიტიკული ამის მიმართ. ფინალიან ქართული ოცნების საარჩევნო სიის ახალი სახეების საზოგადოების ცნობილი გახდება ხვალ 14 საათზე. ჩვენთვის ასევე ცნობილია, რომ ქართული ოცნება ამ არჩევნებზე ძირითად პრიორიტეტად ასახელებს საგარეო პოლიტიკურ მიმართულებას და კადრებსაც სწორედ ამ მიმართულებით შეარჩევს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნების ოფისში სულ რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს პოლიტსაბჭოს ხომ და სწორედ მისი დასრულების შემდეგ შესაძლოა კიდევ რამდენიმე ახალი დეტალი გახდეს ჩვენთვის ცნობილი. მადლობა მიშა ფეიქრიშვილი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ვანო მერაბიშვილი, კუდის ყოფილი დირექტორი დათა ახალაი, აჭარის კუდის ყოფილი უფროსი თემურ პატარიძე. რა კავშირი აქვთ ყოფილ მაღალჩინოსნებს სერჟანტ როინ შავაძის მკვლელობასთან? რა სამართლებრივ ბერკეტს მისცემს დაზარალებული სტატუსი როინ შავაძის ოჯახს 2008 წლის 16 აგვისტოს აჭარაში სპეცრაზმის მიერ მოკლული სამხედრო მძვერავის მეუღლე პროკურატურამ 8 წლის შემდეგ დაზარალებულის უფლება მონაცვლეცნო? ციცინო შავაძის განცხადებით მისი მეუღლის წამებასა და მკვლელობაში დამნაშავეები დაშილები დღემდე არ არიან. შავაძის მკვლელობის ისტორია ნახეთ ბელა ზაქაიძის რეპორტაჟში. 8 წელი დაჭირდა აბსოლუტის გაკეთებას. კარგი, ის მთავრობა, რომელმაც ჩემი მეუღლე მოკლა, აწამა და ასე განადგურა, ხო? ის არაფერს არ გააკეთებდა, მაგრამ მე მგონი 4 წელი გავიდა, რაც ეს მთავრობა. ციცინო შავაძე ამბობს, რომ დაზარალებულის უფლება მონაცვლის სტატუსი ერთადერთია, რომელსაც მეუღლის მკვლელობიდან 8 წლის შემდეგ ბრძოლის შედეგად მიაღწია. კუდის პეცრაზმის მიერ 2008 წლის 16 აგვისტოს აჭარაში მოკლული სამხედრო მზვერავის მეუღლის თქმით, როინ შავაძის წამებასა და მკვლელობაზე დღემდე არცერთი დამნაშავე არ დასჯილა. ამასთან შავაძის ქვრივის თქმით, საქართველოს ხელისუფლება ევროსასამართლოში ცდილობს დაამტკიცოს, რომ მის ოჯახს ზიანი არ მიუღია. რომელმა დაწერა ეს განცხადება, რომ ჩემი მეუღლის მკვლელობის შემდეგ, ამ წამებულით მოკლული შემდეგ, ომიდან დაბრუნებული კარცის ასეთი მდგომარეობის ჩაყენების შემდეგ მე მორალური ზიანი არ მომაყენეს. არ მინდა დავიჯერო, რომ დღევანდელი ხელისუფლებიდან რომელიმე მოაწერა ამას ხელი. ეს არის ერთგვარი ორთქლის ამუშვება ადუღებული ქვაბიდან, მეტი არაფერი. შავაძის ოჯახის ადვოკატის განმარტებით დაზარალებულის უფლება მონაცვლეთ ცნობადით სამართლებრივ ბერკეტს არ წარმოადგენს. რამინ პაპიძე ამბობს, რომ ეს სტატუსი მათ მხოლოდ საქმის მასალების გაცნობის და მონიტორინგის საშუალებას მისცემს. ადვოკატის განცხადებით მიუხედავად იმისა, რომ სტრასბურგის სასამართლომ მათი განაცხადი წარმოებაში მიიღო, იუსტიციის სამინისტრო საქმის მსვლელობის შეფერხებას იმ არგუმენტით ცდილობს, თითქოს მხარემ ევროსასამართლოში გასაჩივრების 6-თვიანი ვადა დაარღვია. შიდა სახელმწიფოების სამართლებრივი დაცვის საბოლოო გადაწყვეტილება რო იქნება მიღებული, აქედან 6 თვის ვადაში უნდა მიუმართოთ და საბოლოო გადაწყვეტილება ამ საქმესთან დაკავშირებით არ მიღებულა, უფრო მეტიც ასეთ გადაწყვეტილებას იღებს სასამართლოები და სასამართლოს მსჯელობის საგნად არ ყოფილა. სტრასბურგის სასამართლოს შეცდომაში შეყვანას ცდილობენ, იმიტომ რომ ამედა საჩივარი მიღებულია, აქტიური კომუნიკაცია მიმდინარეობს. იუსტიციის სამინისტრო არც შავაძის ოჯახის განაცხადის წარმოებაში მიღების შესახებ ინფორმაციას ადასტურებს და არც იმ ფაქტს, თითქოს შავაძის წამებას ევროსასამართლოში უარყოფდნენ. ჩვენს პასუხში სტრასბურგის სასამართლოსადმი ჩვენ ვერ შევეხეთ საქმის არსებით მხარეს. იმის შესახებ მოხდა თუ არა წამება, რადგან გამოძიება ამ საქმეზე ჯერ კიდევ მიმდინარეობს. ამჟამად პროცესი მიმდინარეობს დასაშვებობაზე, რომელიც თუ გადაილახა, არსებითი მხარის განხილვა მოხდება იმის შესახებ, იყო თუ არა წამება.
ადვოკატის ინფორმაციით, როინ შალვაძის მკვლელობის საქმეში ყოფილი მაღალჩინოსნები ფიგურირებენ. საქმის მასალებით 2008 წლის 16 აგვისტოს ქაქუჩი, სადაც შალვაძე მოკლეს ანძამ აჭარის კუდის ყოფილი უფროსის თემურ პატარიძის ტელეფონი დააფიქსირა. დეტალური ამ მონაწერებით დგინდება, რომ პატარიძის ტელეფონიდან კუდის ყოფილი უფროსის დათა ახალაიას ტელეფონზე შემავალი ზარია დაფიქსირებული. საქმეში დევს პატარიძის ჩვენებად, სადაც მიუთითებს, რომ დაპატიმრებული შალვაძე თბილისში ვანო მერაბიშვილის დავალებით მიჰყავდათ. საქმის მასალებით შალვაძე მკვლელობამდე რამდენიმე საათით ადრე სახლიდან გიორგი ჩიქოვანმა მეტსახელად მაიმუნამ გაიყვანა, რომელიც აგვისტოს ომის შემდეგ გაუჩინარებული დავით ცინდელიანის და პაატა ქარდავას საქმეებშიც ფიგურირებს. კომენტარის გაკეთებაზე უარს აცხადებს მერაბიშვილის ადვოკატი. აჭარის კუდის უფროსი თემურ პატარიძე ამბობს, რომ თითქოს ვანო მერაბიშვილის დავალებით ჩამოყავდა შალვაძე თბილისში. არ ვიცი, პირველად რესმის თქვენგან, ბედა ნამდვილად არ ვიცი, თორე ხო იცი არ მიწის კომენტარებს გაკეთება, ნამდვილად ვერ გავაკეთებ იმაზე, რაც არ ვიცი. ანუ ამ საქმეზე რომ დაკითხულიყო, თქვენ გეცოდინებოდათ, ხო? შალვაძის დაკავების ოფიციალურ საფუძვლად მაშინ ნარკოტიკების შეძენა რეალიზაცია დასახელდა. ბრალი წაყენებული არ ჰქონია, თუმცა აგვისტოს ომის შემდეგ იყო განცხადებები მისი მოღალატეობის შესახებ. ერთ-ერთი, ვინც შალვაძეს სამშობლოს მოღალატე უწოდა, მაშინდელი თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე იყო. კუდის ოპერატიული მუშაკების ჩვენებით ეტაპირებისას შალვაძემ ერთ-ერთ თანამშრომელს იარაღი გასტაცა და წინააღმდეგობის გაწევა სცადა, რა დროსაც დაკავებულის ლიკვიდაცია მოახდინეს. სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნით, სერჟანტს 28 ტყვია გულმკერდის არეში ჰქონდა მოხვედრილი. შალვაძის საქმეზე მიმდინარე გამოძიების დეტალებზე კომენტარი არ გააკეთეს მთავარ პროკურატურაში. სასამართლო პროცესი ცენტრპოინტის საქმეზე ბრალდების მხარე აღკვეთი ღონისძიებად პატიმრობის შეფარდებას დაცვის მხარე კი ალტერნატივად გირაოს მოითხოვდა. სასამართლო პროცესის პარალელურად კი საქალაქო სასამართლოს შენობასთან ცენტრპოინტი დაზარალებულებმა მორიგი განცხადებები გააკეთეს და მაიარ ჩეულიშვილის დაკავება მოითხოვეს. დღესვე ერთ-ერთმა დაკავებულმა სალომე ჩარკვიანმა წერილი გაავრცელა, მისი ოჯახის წევრებმა კი საგანგებო განცხადება გააკეთეს და განმარტეს, რომ თანხასთან ჩარკვიან შეხება არ ჰქონია. დეტალებით ლიკა ალელიშვილი ჩაგვართვება საქალაქო სასამართლოდან. გამოგესალმები და გისმენთ როგორია ბოლო ინფორმაცია. დიახ, საქალაქო სასამართლოში უკვე მეოთხე საათია ამ წუთებშიც გრძელდება ცენტრპოინტის საქმესთან დაკავშირებით მაიარ ჩეულიშვილის, გურამ ჩეულიშვილის, სალომე ჩარკვიანისა და ირაკლი მინდელის სასამართლო პროცესი ამ წუთებში მოსამართლე სათათბიროდ არის გასული და სწორედ ამის შემდეგ რაც ის სათათბიროდან დაბრუნდება, ამის შემდეგ გახდება ცნობილი თუ რა შეეფარდებათ მათ აღკვეთ ღონისძიებად. დღეს სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარემ დააყენა შუამდგომლობა და მოითხოვა მათ აღკვეთ ღონისძიებად მათ პატიმრობა შეეფარდოთ, რაც შეეხება დაცვის მხარეს. სალომე ჩარკვიანის ადვოკატმა მარიამ ხალაძემ დააყენა შუამდგომლობა და პატიმრობის ალტერნატივად მოითხოვა 20000 ლარის გირაოს შეფარდება. გურამ ჩეულიშვილის, მაიარ ჩეულიშვილისა და ირაკლი მინდელის ადვოკატებმა კი დააყენეს შუამდგომლობა, რომ მათი დაცვის ქვეშ მყოფებს პატიმრობის ალტერნატივად შეეფარდოთ გირაოს გადახდა 5000 ლარის ოდენობით. დღეს სასამართლო პროცესზე დამსწრე საზოგადოება სიტყვით მიმართა ერთ-ერთმა დაკავებულმა სალომე ჩარკვიანმა. მან განაცხადა, რომ ცენტრპოინტში მუშაობის პერიოდში მისი ინფორმაცია ის არიღებდა ფინანსურ გადაწყვეტილებებს და მას მხოლოდ საზოგადოებასთან ურთიერთობა ევალებოდა. სალომე ჩარკვიანმა განაცხადა, რომ ის იმედოვნებს, რომ საკუთარ უდანაშაულობას დაამტკიცებს. სალომე ჩარკვიანმა მაიარ ჩეულიშვილის მითითებით საზოგადოების ალარიდან არამიზნობრივად გაიტანა მენაჩენთა მიერ შეტანილი ფულადი თანხა 3,756,000 ლარის ოდენობით. მას შემდეგ, რაც ფილიალის დირექტორად დაინიშნა ირაკლი მინდელი, ამ უკანასკნელმა 2006 წლის 28 ნოემბრიდან 2010 წლის ოქტომბრამდე პერიოდში მაიარ ჩეულიშვილის მითითებით არამიზნობრივად საქმიანგარიშოდ გატანილად დააფიქსირა შეფასე ცენტრპოინტ აჭერას მენაშენეთა მიერ საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობისათვის შეტანილი თანხა 15,982,000 ლარის ოდენობით. აღნიშნულ ბრალდებაში ირაკლი მინდელი თავს დამნაშავედ არ გრძნობს, თანხები მას არ მიუთვისებია და რასაც ჩვენ სასამართლო პროცესზე დავადასტურებთ მსვლელობის დროს. დღეს განიხილება ირაკლი მინდელის აღკვეთი ღონისძიების შესაძლებლობა. პროკურატურა ითხოვს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობას, ხოლო ჩვენ შევდივართ შუამდგომლობით, რომ ირაკლი მინდელს გირაო შეეფარდოს აღკვეთი ღონისძიების სახით. სასამართლო პროცესის დაწყებამდე თბილისის საქალაქო სასამართლოსთან შეკრებილები იყვნენ ცენტრპოინტით დაზარალებულები, აქციის რომლებიც აქციას მართავდნენ, ისინი მოითხოვდნენ ცენტრპოინტის დამფუძნებლის მაიარ ჩეულიშვილის დაკავებას. გადახდილი არის სრულად თანხა, ანუ 62000 დოლარი და ფაქტურად არც ერთ კვადრატული მეტრი არ აქვს კუთვნილებაში.
ბოლოს და ბოლოს აღსდგეს სამართალი და დაიჭირონ კომპანიის დამფუძნებლები. ვერცეთ მენეჯმენტი და ვერც ბუღალტერი და ვერავინ ვერ გააკეთებს იქ დამფუძნებლისა და დირექტორის ეს აბსურდია მაგის დაჭერა. გაწირეს. თუ დაიჭირეს და თვითონ არ აიღებს და გაწირეს ეს გოგო. დღეს ერთ-ერთმა დაკავებულმა სალომე ჩარკვიანმა გაავრცელა სპეციალური წერილი. ის წერილში ეწერა, რომ მისთვის გაუგებარია, თუ რატომ იმყოფებოდა თანამდებობაზე 2006 წლის ჩათვლით, როდესაც მას განცხადება თანამდებობიდან გადადგომის შესახებ ბევრად უფრო ადრე ჰქონდა დაწერილი. დღესვე სპეციალური განცხადება გააკეთეს მისმა ოჯახის წევრებმა და ახლობლებმა. ისინი ამბობენ, რომ სალომე ჩარკვიანს ფინანსებთან და თანხებთან არანაირი კავშირი არ ჰქონია. აქვე გეტყვით იმასაც, რომ დღეს ექვსმა პარლამენტარმა გაავრცელა განცხადება იმის შესახებ, რომ სალომე ჩარკვიანს უდგებიან თავდებად, რათა მოსამართლემ გაათავისუფლოს ის აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობისგან, და გაავრცელა განცხადება საქართველოს საპატრიარქოს საგარეო ურთიერთობათა დეპარტამენტის თავმჯდომარე მეუფე გერასიმემაც, ისიც სალომე ჩარკვიანს თავდებად უდგება. მაია, ნიკა, დარსო, ძალიან დიდ გაუგებრობაში მოვყევი. კარგად იცით, რომ არანაირი წვლილი არ მიმიწვის არც ფინანსურ და არც რაიმე სხვა ტიპის გადაწყვეტილებებში და ვიყავი მხოლოდ ფორმალურად ამ პოზიციაზე. ასევე გაუგებარია, რატომ ვიყავი გაფორმებული ამ პოზიციაზე 2006 წლის ჩათვლით, ვინაიდან კარგად მახსოვს, რომ ბევრად ადრე მაქვს განცხადება დაწერილი. ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ჩემი ფაქსიმილიით და მინდობილობით ვინმე ბოროტად ისარგებლებდა და ამ მდგომარეობამდე მიიმიყვანდა. ამიტომ სასწრაფოდ მიიღეთ ყველა ზომა იმისათვის, რომ აქაურობას დავახციოთ თავი, რაც შეიძლება მალე. გვინდა ხაზი გაუსვათ, რომ სალომე ჩარკვიანს ცენტრპოინტის სხვა არც ერთ მშენებლობასთან კავშირი არ აქვს. გვინდა აღნიშნოთ, რომ ის მოქმედებდა და ცენტრპოინტის დამფუძნებლების პირადი მითითებით, რომლის შედეგადაც მოხდა შპს მაგნოლიის გარკვეულ დოკუმენტაციაზე ხელის მოწერა და გამოტანილ იქნა ფულადი თანხები. ხაზგასმით გვინდა აღნიშნოთ, რომ ეს თანხები მოხმარებულ იქნა დამფუძნებლების მიერ მათი შეხედულებისამებრ. როგორც უკვე გითხარით, სასამართლო პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში ამ დრომდე გრძელდება, რაც შეეხება ბრალდებას. ბრალი აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლის მეორე და მესამე ნაწილებით, რაც თანხების მითვისებასა და გაფლანგვას გულისხმობს. მადლობა, ლიკა ალელიშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ტელეიმედის ყოფილი ადვოკატი ექს-პრემიერ მინისტრ ლადო გურგენიძესა და არხის ყოფილ მართვალ კომპანია ნიუს კორპ შორის მოლაპარაკების წარმოებას ადასტურებს და ამბობს, რომ მთავრობის წარმომადგენლები ტელეიმედიდან რამდენიმე ჟურნალისტის გათავისუფლებას ითხოვდნენ. 8 წლის წინ ტელეიმედის მართვალ კომპანიასა და ლადო გურგენიძეს შორის მიმდინარე მოლაპარაკებაზე არხის ყოფილმა დირექტორმა ბიძინა ბარათაშვილმა 4 ივლისის სასამართლოს ხდომაზე ისაუბრა. საზოგადოებრივი მაუწყებლის ყოფილმა დირექტორმა ლევან ყუბანიშვილმა კი ამავე ხდომაზე მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან ჟურნალისტების გადაბირების პროცესთან დაკავშირებით მისცა ჩვენება. ყუბანიშვილის ჩვენების მიხედვით მას გეგმის შესრულება გიორგი გეგეშიძემ თხოვა, გეგეშიძემ კი დავალება დავით კეზერაშვილისგან მიიღო. ლევან ყუბანიშვილის ეს სკანდალური ჩვენება მედია ექსპერტების ნაწილისთვის მოულოდნელი არ ყოფილა. მათი განცხადებით 2007 წელს მთავრობის მხრიდან იმედი ჟურნალისტების გადაბირების შესახებ ინფორმაცია გააჩნდათ, თუმცა მათივე თქმით მნიშვნელოვანია, როდესაც ინფორმაციას პროცესში ჩართული პირისგან ისმენენ. ისინი გამოძიებას იმ ყოფილი მაღალჩინოსნი დაინტერესებისკენ მოუწოდებენ, რომელიც ჟურნალისტების გადაბირებაში მონაწილეობდა. ხალკე ჩვენ ყუბანიშვილის ჩვენებას კი არ უნდა ვისმენდეთ. ჩვენ უნდა ვისმენდეთ სრულ სურათს, როგორ ხდებოდა მედიაზე ზეწოლა, რა მექანიზმებით ხდებოდა მედიაზე ზეწოლა, ვინ იყო დამნაშავე და ბოლოს და ბოლოს ამ დამნაშავეებს უნდა ხედავდეთ დასჯილს. შეიძლება ამგვარ კონტექსში მთელი ჟურნალისტური თემი ისურებოდეს. ეს არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ იმ ჩანაწერებიდანაც, რომელიც მანამდე გამოქვეყნდა აუდიო ჩანაწერებიდან, რომელთა ავთენტურობა უკვე თქვი, რომ არ დადასტურებულა, მაგრამ არც არავის უარ უყია, ძალიან კარგად ჩანს, რომ ჟურნალისტების დიდმა ნაწილმა, დროების ჟურნალისტების დიდმა ნაწილმა საერთოდ არაფერი იცოდნენ ამ გარიგების თაობაზე. მედიაც არ იყო გამონაკლისი, ყველგან იყო ტერორი, უბრალოდ ამას მოყვა მერე დანარჩენი ტერორი. ტელევიზიის მაყურებლებმა მაინც იცოდნენ ის, რომ პარტიები მოდიოდნენ ბუშტებით, მოდიოდნენ ჩოხებით, ბავშვებით ხელში მღეროდნენ და აი ესე წარადგენდნენ თავის თავს მაშინ, როცა მთელი საქართველო იყო ფაქტობრივად ცემის, მუქარის და პატიმრობის ქვეშ. აი ამაზე არის პასუხისმგებელი ის ადამიანები, რომლებმაც გააკეთეს ის, რაც არის, რაც ეხლა იამბო ლევან ყუბანიშვილმა. პასუხისმგებელია თვითონაც. კემბერში იყო ჩამოსული აქ კორპორაცია News Corporation-ის ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის პირი, რომელიც შეხვდა საქართველოს
თავრობის წარმომადგენლებს. ის იყო აღშფოთებული იმით, რომ რაც მისი თქმით თავრობის წარმომადგენლები ფხობდნენ გარკვეული ჟურნალისტების, კარგად გახსოვს, ერთ-ერთი მათგან იყო გიორგი თარგამაძე, გათავისუფლდა. ფაქტობრივად ცენზურა იქნებოდა დაწესებული საქართველოს ხელისუფლების მიერ. ამგვარი მოთხოვნა არ შეესაბამება კანონს. წარმოადგინეთ არაერთი საჩივარი პროკურატურაში, სადაც ვითხოვდით აღნიშნული კანონების გამოძიებას, არავითარი რეაგირება არ მოყოლია და კვლავაც თავროზე არის შემოდებული. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ დავით ოცუფაშვილი 20:30-ში დაგველოდეთ. ოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. 3-2 რესპუბლიკელი მინისტრი თანამდებობას ტოვებს, როგორ აფასებს დავით ოსუფაშვილი გიგლა აგულაშვილის გადაწყვეტილებას და რას შედეგს ელის პარტია არჩევნებში. პარლამენტის თავმჯდომარე დავით ოსუფაშვილი უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვაქვს დრო. მე ვიცი, რომ ძალიან დაკავებული ბრძანდებით და საკმაოდ აქტიურად ერთვებით უკვე წინა საარჩევნო კამპანიაში. თქვენი განცხადებით მინდა დავიწყო. თქვენ ამბობთ, რომ ყოველი დღე იქნება გამოყენებული პარტიის წარმატების მისაღწევად. საინტერესოა, რა გულისხმობთ, როდესაც საუბრობთ წარმატებაზე. ეს იქნება იგივე თქვა ბარიერის გადალახვა, თუ გეგმოთ, რომ პარლამენტში ესეთ სოლიდური წარმომადგენლობით მოხვდეთ? საკმარისად გამოცდილები ვართ პოლიტიკაში, რომ რეალისტური ამოცანები გქონდეს ამარჩევნებზე. ჩვენთვის სოლიდური წარმომადგენლობა პარლამენტში შესაძლოა იყოს ცოტა განსხვავებული ცნება. ჩვენ ვიყავით 9-10 პარლამენტის წევრი აი ამ მოწვევის პარლამენტში, მაგრამ მე მგონი საკმაოდ სერიოზული კვალი დავაჩნიეთ საქართველოს პარლამენტსაც და პოლიტიკურ ცხოვრებასაც. ასე რომ ჩვენთვის ეს საკმაოდ სოლიდური წარმომადგენლობაა და წარმატებაში გულისხმობთ იმას, რომ დიახ, რესპუბლიკური პარტია უნდა იყოს მომავალ პარლამენტში. ჩვენ თვლით, რომ ეს არის კარგი და საჭირო არა მხოლოდ რესპუბლიკელებისთვის, არამედ საქართველოს პარლამენტისთვის, საქართველოს პოლიტიკური ცხოვრებისთვის, ისე როგორც ეს იყო დღემდე. ჩვენ ვიყავით ყოველთვის მოვლენათა ეპიცენტრში, ხან ოპოზიციურ ფლანგზე, ხან სახელმწიფო ფლანგზე, და ბუნებრივია, პოლიტიკური პარტიის ამოცანა არის ის, რომ კონდეს საჭირო მეტი გავლენა საზოგადოებაზე, პოზიტიური გავლენის მოსახდენად მისი პროგრამის შესაბამისად. Ну, ახლა ჩვენ ზოგჯერ ექსპერტებიც კი გვიკიჟინებენ, რომ იცით, რესპუბლიკელებს ხელისუფლებაში ყოფნა უნდათ, პარლამენტში მოსვლა უნდათ. მე არ ვიცი, რა შეიძლება უნდოდეს ეს პარტიას, რომელ პარტიას არ უნდა ეს. და თქვენ განაცხადეთ, რომ გამოცდილი პოლიტიკოსები ბრძანდებით შესაბამისად რეალისტური მოლოდინი გაქვთ. რა არის ეს რეალისტური მოლოდინი? პარლამენტში შესვლა. პარლამენტში შესვლა. როგორ ფიქრობთ? კარგი შემოადგენლობით, ისეთ შემოადგენლობით, რომელიც შეძლებს პარლამენტში კიდევ უფრო აქტიურად გააგრძელოს ის საქმიანობა, რასაც რესპუბლიკური პარტია აკეთებდა. ჩვენ ახლა პროცენტებს, რაოდენობას, ამდენი მაჟორიტარი, იმდენი, ამაზე ცხადია ჯერ არ ვისაუბრებთ. მოვა დრო ამაზე საუბრისად, ალბათ უფრო სექტემბრის დასაწყისისკენ, როდესაც ბევრი რამ დაიწმინდება, ასე ვთქვათ, ბევრი წარმოდგენები იმაზე დღეს ვის, რასაც სტარტ ოპოზიცია აქვს უფრო რეალობასთან მოვა შესაბამისობაში და ეს იქნება. თქვენ ამბობდით, რომ რესპუბლიკური პარტიის მთავრობის წევრები თანამდებობებზე გააგრძელებენ ყოფნას, ვიდრე ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგი ან პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება სხვა რამეზე არ მიანიშნებს. თუმცა დღევანდელი მოცემულობა არის ის, რომ თინა ხიდაშელმა პაატა ზაქარიაშვილმა დატოვეს თანამდებობები. საინტერესოა, რა შესთავაზეთ კონსულტაციაზე პრემიერ-მინისტრს? შეგიძლიათ გეტყვით? იცით, აქ თუ მოვლენების ქრონოლოგიას გავყვებით, ცოტას გავყვეთ. ესე იგი, ცოტა სხვაგვარად იყო პროცესი. ჩვენ მარტის ბოლოს, როდესაც გავაკეთეთ განცხადება არჩევნებში დამოუკიდებლად მონაწილეობის თაობაზე, მაშინაც ჰქონდა კონსულტაციები პრემიერ-მინისტრთან და გაირკვა ისიც, რომ ეს იყო ორფრივი სურვილი, იმიტომ რომ პარტია ქართული ოცნება ასევე დამოუკიდებლად გეგმავდა არჩევნებში მონაწილეობას. ამასთანავე ჩვენ ვთქვით ისიც, რომ არჩევნებში ცალცალკე მონაწილეობა არნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა მოვანგრიოთ ყველაფერი, რაც მანამდე ერთად შევქმნით. ანუ კოალიციური უმრავლესობა პარლამენტში, თავრობა და ასე შემდეგ. ამიტომ ვთქვით ის, რომ ჩვენ გავაგრძელებდით კოალიციურ თანამშრომლობას, მანამ სანამ ეს პოლიტიკურ დღის წესრიგში იქნებოდა ორივე მხრიდან. ჩვენ ვთქვით ისიც, რომ ვარშავის ნატოს სამიტი იყო დაახლოებით ის პერიოდი, როდესაც ჩვენი მინისტრები და პარლამენტიც დაახლოებით ერთად ამოწურავდა იმ მნიშვნელოვანი საქმეების დასრულებას, რასაც ვაკეთებდით. ეს იყო თავად სამიტი, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნატო საქართველოს ერთობლივი წვნები, ეს იყო ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა, ეს იყო გარემოსდაცვის სამიტი ბათუმში და ბევრი სხვა ღონისძიება. ასე რომ ამ ივლისის მოახლოების კვალობაზე იყო ის ურთიერთგაგება, რომ რესპუბლიკელი მინისტრები გადაერთვებოდნენ უკვე პარტიულ საქმიანობაზე. თუმცა ამ დროს მოხდა ის და მე
Valde Bolivar da Izule Bolivar rom. Eskola perifit ko ajmtro dres. Zalim beori spekulacija ma visvine mistavo baze. Tu rasurda Respublike lep. Sati na deba vinu iz gauke ta da se šemdek. Amtom med dres tko en se terši pirvela dvam bob. Am kola pers ta vam bob sruli pasu iz geblovit. Trom čujen am procesi stu su em za debodit. Magram მივიღეთ ცოტა განსხვავებული წინადადება. წინადადება შეეხებოდა იმას, რომ მე პირადად დამეტოვებინა რესპუბლიკური პარტია და დამოუკიდებლად მეყარა კენჭი მაჟორიტარულ ოლქში და ასე გამეგრძელებინა თანამშრომლობა ქართულ ოცნებასთან მომავალ პარლამენტში. ასეთ შემთხვევაში იყო საუბარი იმაზე, რომ მინისტრებსაც, ვისაც ექნება სურვილი ანალოგიური ნაბიჯი გადადგას, შეუძლია დარჩნენ თავიანთ პოსტებზე. ვისგან მოდიოდა ეს ინიციატივა და შეთავაზება? ქართული ოცნებისგან. უფრო კონკრეტულად პრემიერ-მინისტრისგან, ბატონო დავით. პრემიერ-მინისტრისგანაც. ამ ვითარებაში მე მქონდა ძალიან მკაფი ოპოზიცია თავიდანვე შუაშიც და ბოლოშიც ამ შემოთავაზების, რომ ეს იყო შეუძლებელი, ეს იყო გაუმართლებელი, ეს არ იქნებოდა შედეგის მომტანი არავისთვის, ეს იყო მიუღებელი ჩემთვის, ამაზე შეგვიძლია გავაგრძელოთ თუ რატომ და როგორ. და სანაცვლოდ მე მქონდა სანაცვლო წინადადება, რომ მე ამას ვერ გავაკეთებ. არც რესპუბლიკელი მინისტრები არაპირებენ ამის გაკეთებას, ჩვენ რესპუბლიკური პარტია თანამშრომლობდით და მზად ვართ თანამშრომლობისთვის და ამის დასტურად ჩვენი წინადადება იყო ის, რომ ჩვენი მინისტრები მზად იქნებიან დარჩნენ არჩევნების ბოლომდე მთავრობაში. ანუ თუ გვაქვს სურვილი, რომ დავას დასტუროთ, გამოუკვეთოთ ჩვენი თანამშრომლობის სურვილი ახლაც და მომავალშიც, ხოლო მომავალი დამოკიდებული იქნება რესპუბლიკური პარტიის და ქართული ოცნების საარჩევნო შედეგებზე. აი ეს იყო საუბარი, მაგრამ ამას უკვე საპასუხო წინადადებად მოყვა ის, რომ ასეთ შემთხვევაში მინისტრების დარჩენა მთავრობაში მათი რესპუბლიკურ პარტიაში დარჩენასთან ერთად იყო უკვე შეუძლებელი, წარმოუდგენელი, მიუღებელი ქართული ოცნებისთვის. ან თქვენთვის მისაღები იყო იგივე მინისტრების დარჩენა თანამდებობებზე და პარალელურ რეჟიმში, თუ ისინი დისტანცირებულები იქნებოდნენ თქვენ წინასწარ? ჩემთვის მიუღებელი იყო რესპუბლიკური პარტიის დატოვება ჩემი მხრიდან. და ვისაუბროთ ამაზე, თუ რატომ იყო მიუღებელი და რატომ იყო ეს წარმოუდგენელი, როგორც თქვენ? მაგრამ ჩვენთვის მისაღები იყო პარტია ქართულ ოცნებასთან, რომელთანაც სამი თვის წინ ჩვენ სტრატეგიულ თანამშრომლობაზე მზად ყოფნაც კი გამოვთქვით, თუმცა მერე პარტია ოცნებამ ჩათვალა, რომ ეს არ იყო მთლად სწორი გზა. ცხადია, ჩვენ ვიყავით ამისთვის მზად, პარტნიორობისთვის ვიყავით მზად, ეს საერთო ერთობლივი განცხადებაც გავაკეთეთ, გახსოვთ, სადაც მარტის დასაწყისში. ასე რომ ეს ჩვენთვის რაიმე სიახლე არ იყო, მაგრამ პარტიის დატოვება და ასე ვთქვა სხვა ფორმით მონაწილეობა ოცნებასთან თანამშრომლობაზე, ეს ხო მიუღებელი? ანუ პრემიერ-მინისტრის ღია და უფრო გაცხადებული რომ იყოს პრემიერ-მინისტრის პოზიცია ამ კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში მინისტრებზე, როდესაც საუბრობთ, იყო ასეთი, რომ ისინი დარჩებოდნენ თანამდებობაზე იმ შემთხვევაში, თუ დატოვებდნენ რესპუბლიკურ პარტიას. თქვენი შეთავაზება კი იყო ის, რომ ისინი დარჩენილიყვნენ რესპუბლიკურ პარტიაში და პარალელურ რეჟიმში ყოფილიყვნენ თუნდაც წინასაარჩევნო პერიოდში. რა ფორმით იყო ეს შესაძლებელი? გაემიჯნებოდნენ ისინი წინასაარჩევნო? იქნებოდნენ თუ არა ჩართულები? მაშინ ასე კითხავთ. ბატონი გიორგი კვირიკაშვილი, რომელიც არის პარტია ქართული ოცნების ლიდერი და არჩევნებზე აპირებს გაუძღეს პარტიას საარჩევნო სიაში, ის ემიჯნება მთავრობას? ან თუ რადგან მთავრობაშია რომელიმე მინისტრი, ის ემიჯნება თავის პარტიას? თქვენ კოალიცია ხომ დატოვეთ, ბატონო? რას ჯერეთ კოალიცია? როდის დავტოვეთ ჩვენ კოალიცია ეს ერთი? იგეგმება თუ არა? მაგრამ მოიცმეთ, მაგას მეყვეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რესპუბლიკურ პარტიას კოალიციასთან დაკავშირებით არ გაუკეთებია არაფერი განსხვავებული იმისა, რაც თავად ქართულმა ოცნებამ გააკეთა. უკაცრავად გეგმათ თუ არა? ქართულმა ოცნებამ თქვა, რომ მივდივარ არჩევნებზე და მოუკიდებლად. რესპუბლიკურ პარტიამაც თქვა, რომ მივდივარ არჩევნებზე და მოუკიდებლად. ეს არჩევნებზე და მოუკიდებლად წასვლა ერთი პარტიის მინისტრებისთვის თუ არ ნიშნავს მთავრობის დატოვებას? ერთი ოპონენტები არ იქნებით? რა თქმა უნდა ვიქნებით, რა თქმა უნდა. მერე ეს მიღებული ფორმა, ანუ რამდენად მიღებული ფორმა, მაშინ ასე კითხავთ. ჩვენ კონკურენტი პარტიის წარმომადგენელი იყოს მინისტრის პოზიციაზე. იცით როგორი კითხვა ესა? ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით, ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით, მაგრამ უხერხულია კითხვის დასმა იმ ქვეყანაში, იმ პოლიტიკურ სივრცეში, რომლებიც ვამბობთ, რომ ჩვენ ევროპაში მივდივართო. იმ ევროპაში როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ ურთიერთობენ პოლიტიკური პარტიები, როდესაც ისინი კოალიციაში არიან? არჩევნების წინ მთავრობის წევრები სახლში მიდიან ხოლმე და ვისუტოვებენ ქვეყანას? ა? როგორ? დებატების ფორმატებიც განსხვავებულია და დამოკიდებულება ოპონენტებს შორის. ისეთი დებატების ფორმატები და ისეთი ქვეყანა, როგორც საქართველო იყო უწინ
არის გარშემო აქ და გადავიხედოთ იქ და იქით წავიდეთ. მაგრამ აქ ეს არ არის მნიშვნელოვანი. ის რომ ჩვენ რესპუბლიკური პარტია არჩევნებზე ცალკე მივდიოდით ჩვენი მინისტრებიანად და ჩვენი არ ვიცი პარლამენტის წევრებიანად, ეს ჩვენ მარტშივე განვაცხადეთ. მინისტრებთან ბოლო მომენტში განვითარებული მოვლენები მე გითხარით უკავშირდებოდა იმ წინადადებას, რომ მე პირადად დამეტოვებინა რესპუბლიკური პარტია და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლებოდა შემდგომი თანამშრომლობა ქართულ ოცნებასთან მომავალ პარლამენტში, რაზეც მე ვუთხარი უარი, იმიტომ რომ ეს იყო დაუშვებელი და წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის ლიდერი, რომელიც არჩევნების წინ ტოვებს პარტიას, იმიტომ რომ ყველა არჩევნები ყველა პარტიისთვის არის რაღაცა სერიოზული ამოცანა, სერიოზული განსაცდელი, სერიოზული ამბავი, ბრძოლაში მიდის. და პარტიის ლიდერი ტოვებს პარტიას არჩევნების წინ და სადღაც სხვაგან მიდის, რატომ, რისთვის, რა მიზეზით, რა ხდება, რატო მოხდა. რესპუბლიკური პარტია თუ გუშინ წინ იყო მისაღები პარტნიორი კოალიციისთვის, დღეს რატო არ არის ასეთი მისაღები? გიგლაგულაშვილმა მიიღო ინდივიდუალური გადაწყვეტილება, გიგლაგულაშვილის სახით მთავრობაში დარჩა ძალიან კომპეტენტური მაღალი რანგის მინისტრი და სპეციალისტი. მე ვთვლი, რომ ეს იყო არასწორი გადაწყვეტილება, მაგრამ ასე ხდება ცხოვრებაში. ეს არ არის პირველი მოვლენა ქართულ პოლიტიკაში და არც უკანასკნელი არ იქნება. ამასთანავე პრემიერ-მინისტრთან ჩვენ ქონდა ძალიან საგნობრივი და სერიოზული საუბარი. ჩვენ შევთანხმდით იმას, რომ ვერ შევთანხმდით იმ მოდელზე და გზებზე, როგორ შეიძლება რაღაცა შეთანხმებით გავაგრძელოთ ცხოვრება. და ამიტომ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, იმ საქმის ინტერესებიდან გამომდინარე, რომელსაც ორივე ემსახურებით, ჩვენ ვთქვით, რომ გასაგებია ახლა ძალიან მშვიდად და ცივილურად უნდა გავაგრძელოთ ჩვენ ცხოვრება. რა თქმა უნდა, რესპუბლიკელი მინისტრები არავითარ შემთხვევაში არ დაიკავებენ იმ პოზიციას, რომ აგებს ხედვართ და თუ გინდა გაგვიშვით ვინმეს. ეს არ არგებს იმ საქმეს, რომელ საქმეზეც ისინი მუშაობენ. ამასთანავე ეს არ ყოფილა ჩვენი თავდაპირველი, ასე ვთქვათ, სურვილი და ამოცანა და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მშვიდად საქმისთვის ზიანის მიუყენებლად მინისტრები გადააბარებენ თავიანთ პორტფელებს, ასე ვთქვათ, ახალ ხალხს, რომელსაც პრემიერ-მინისტრი შეარჩევს. პრემიერ-მინისტრთან ერთად მე პირადად, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, ისევე გავაგრძელებ ძალიან მჭიდრო კოორდინირებულ საქმიანობას ჩვენი ქვეყნისთვის. ეს საკანონმდებლო პროცესი იქნება თუ პარლამენტი მთავრობის ურთიერთობა, თუ საერთაშორისო ურთიერთობები, როგორც ზოგადად ხდება ხოლმე. და მეც და გიორგი კვირიკაშვილის მონდომებული ვართ და ბოლომდე გავიტანთ ამ საქმეს, რომ ჩვენ დავადასტურებთ ქართველ ხალხს, სკეპტიკოსებსაც, რომ დიახ, შესაძლებელია კონკურენცია და კონკურენციის პირობებში საერთო საქმის ერთად კეთება. ეს არის ანი და ბანი მრავალპარტიული დემოკრატიის, საპარლამენტო სამთავრობო ურთიერთობის და როგორცა უნდა მწვავე იყოს დებატები პარტიებს შორის, მოგვიწევს. მოხდა ასე, კვირიკაშვილი იქნება დიდი ოცნების ლიდერი, უსუფაშვილი იქნება მომცრო რესპუბლიკური პარტიის ლიდერი, მომცრო, მაგრამ ყოჩაღი პარტიის ლიდერი, რომელსაც ძალიან ბევრი გაუვლია, ძალიან ბევრი განსაცდელი გადაულახავს, ძალიან ბევრი კარგი საქმე უკეთებია ამ ქვეყანაში და ასევე გავაკეთებთ ამ საქმეს. ბატონ დავით, რადგან კონსულტაციები ახსენეთ პრემიერ-მინისტრთან, აქვე კითხავთ ქართული ოცნებიდან გეყოლებათ თუ არა კონკურენტი საპორტალოზე? მე არ ვიცი ჯერ. მე არ ვიცი, რა საპორტალოზე მე განაცხადი გავაკეთე ჯერ ხალ დასახელებებზე კანდიდატების საშუალებით. ეს თემა არ განხილულა, ამ თემაზე ჩვენ არ გვისაუბრია. მე გავაკეთე დიახ ეს განცხადება, რომ საპორტალოზე ვიყრიკენს მაჟორიტარ ოლქში რამოდენიმე მიზეზის გამო, იმიტომ რომ ვიქ ცხოვრობ ბახტრიონ დოლიძის საარჩევნო ოლქში. რატომ ცხოვრობ იქ? ეს უკვე თინახიდაშეს უნდა ვკითხოთ, იმიტომ რომ მან შეარჩია ის ასკილი, სადაც ახლა ცხოვრობთ უკვე თითქმის 20 წელია. მაგრამ სადაც ცხოვრობ იქ ვიყრიკენს და ამავე ოლქიდან ვიყავი მაჟორიტარი პარლამენტის წევრი. ახლაც ამ წუთში ვარ ამ ოლქის მაჟორიტარი. ჩემი მოვალეობებიდან გამომდინარე, თავმჯდომარეობიდან გამომდინარე, ვერ ვიყავი საუკეთესო მაჟორიტარი ნამდვილად მოსახლეობასთან მჭიდრო კონტაქტით. მაგრამ მე მგონი მათ ესმით, რატო იყო ეს ასე და დანარჩენი რასაც კითხვა პასუხი იქნება თავად ოლქში არჩევნები გაჩვენებს. კიდევ ერთი საკითხი, პაატა ზაქარიაშვილმა განაცხადა, რომ მას ვერ წარმოუდგენია თავი დეპუტატად და ვერ წარმოუდგენია თავი საკანონმდებლო ორგანოში. ხომ არ ფიქრობთ, რომ შესაძლოა წინა საარჩევნო პერიოდში თქვა პაატა ზაქარიაშვილიც გამოაკლდეს რესპუბლიკურ პარტიას? გამოაკლდეს რა შეიძლება? პაატა ზაქარიაშვილს
ეს ჯერ კიდევ მარტში ჰქონდა ნათქვამი, რომ იგი საპარლამენტო არჩევნებში კანდიდატად მონაწილეობას არ აპირებს. Და ზოგადად საპარლამენტო საქმიანობა კი დიდი ხანია გადაწყვეტილია და არც დასმულა სხვანაირად არასოდეს. პაატა ზაქარიაშვილი ამ პარლამენტში სულ 4 დღე იყო, ანუ შემოვიდა და მინისტრი გახდა მერე. ზაქარიაშვილმა თვითონ თქვა, რომ არ ვარ პარლამენტის საპარლამენტო კაცი. ზაქარიაშვილი პარტიას დაეხმარება ამ არჩევნებში, მაგრამ არა კანდიდატის სტატუსით, არამედ ზაქარიაშვილის სტატუსით. ბატონ დავით, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. აჭარის არჩევნებისთვის ემზადები და მიგვიგე დავით ბერძენიშვილი მოხმწვანელებს ამ მიმართულებას. თქვათ კონკრეტულად თუ შეგძლიათ გითხრათ, რა არის თქვენთვის მიუღებელი? მიუღებელი? დიახ. რაში? რის შეცვლასაც არჩევნების შემდეგ ეკმათ, ანუ დღევანდელ რეალობაში, დიახ. და რა მხოლოდ აჭარაში? არა, თქვენ აჭარი დაიწყეთ, ბოდიშ შეიძლება ვერ გავიგე, კარგად ითხოვა. დიახ, უსუფაშვილი რესპუბლიკელების პარტიულ სიას გაუძღვება დავით ბერძენიშვილი აჭარაში. აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნები ტარდება, ძალიან მნიშვნელოვანია ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს არჩევა. და დათოს ძალიან დიდი რამ აკავშირებს ზოგადად ბათუმთან, აჭარასთან, იქაურია, იქ დაბადებულია, იქ გაზრდილია, იქიდან იყო საქართველოს პარლამენტის წევრიც 25-26 წლისინ. ამიტომ ასე გადავწყვიტეთ, ეს არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ბათუმში ერთად მაჟორიტარულ ბლოკში დათო ბერძენიშვილი ციყრის კენს. დანარჩენ მაჟორიტარებს და დანარჩენ კანდიდატებს, მათ შორის პარტიულ სიას ჩვენ ნელ-ნელა გამოვავლენთ, ძალიან საინტერესო პროცესები გველის წინ. მობა ალბათ თვის ბოლომდე, იმიტომ რომ ყველა პარტია ახლა ვთქვათ სამზადისშია, ეს ძალიან კარგია. ჩვენი ამოცანაა ამ არჩევნების მაღალ დონეზე ჩატარება. მე როგორც პარლამენტის თავმჯდომარე ამ ამოცანას არანაკლებად ვისახავ, ვიდრე ჩემი პარტიის წარმატება სამარჩევნებში. ზუსტად ასევეა გიორგი კვირიკაშვილი განწყობილი და ჩვენ ამაში ვართ სრულად თანამოაზრეები, იმიტომ რომ ჩვენ უნდა უზრუნველყოთ სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები ამ ქვეყანაში, რომელიც იქნება სრულად თავისუფალი ყველა იმ ხინჯისგან, რომელიც ჰქონდა არჩევნებს მაგალითად 2012 წელს. მე არც კი ვსაუბრობ რაღაცა რეა ძალადობებზე და რაღაცებზე, ჩვენ მოვაწერეთ ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტს ხელი, ეთიკის კოდექს, სამცხეობრივი ნაციონალური მოძრაობა არ შემოუერთ ამბავს, მიუხედავად საუბრისა ძალადობაზე კორცხელის ინციდენტთან დაკავშირებით, მაგრამ არა მარტო ძალადობაზე ვსაუბრობ, ჩვენ ვსაუბრობთ რა თქმა უნდა ძალიან ბევრ პარამეზე, ადმინისტრაციულ რესურსზე, სამართლიანობაზე, მედია გარემოზე და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან სერიოზული თემა. მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ არჩევნებში იქნება სერიოზული კონკურენცია. პარლამენტი, რომელსაც ავირჩიოთ, იქნება საკმაოდ საინტერესო პარლამენტი. ქართულ ოცნებას აქვს ამოცანად დასახული, რომ მიიღოს მანდატების 2/3 ან მეტიც. მე მგონია, რომ ეს არ იქნებოდა კარგი პირველ რიგში ქართული ოცნებისთვის, იმიტომ რომ იმ ტვირს და იმ პასუხისგებლობას, რასაც ასეთი შედეგი მოიტანს ხოლმე, მე ვერავინ ვერ უმკლავდება და ამ ჩვენი ქვეყნის ისტორიაც ამას ადასტურებს, მაგრამ ამაზე მეტად ამას ადასტურებს ამორჩევლის განწყობა, ამორჩევლის დამოკიდებულება და საერთოდ თუ ჩვენ გვინდა სტაბილური ქვეყანა, მშვიდობიანი ქვეყანა, იქ გამთლიანებული საზოგადოება, ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ის, რომ საზოგადოების ყველაფერი, ყველა წრე წარმოდგენილია პარლამენტში. ამიტომ მრავალპარტიულობა, ეს არ არის რაღაცა მოგონილი თემა, ეს არის დემოკრატიის, კეთილდღეობის, სიმდიდრის, მშვიდობისთვის აუცილებელი და მე დარწმუნებული ვარ, ასეთ პარლამენტს მივიღებთ ამ ადგილებში. ბოლოს შეკითხვა თუ შეიძლება, მოკლედ ბატონ დავით, იქიდან გამომდინარე, დრო ფაქტობრივად უკვე ამოიწურა. საინტერესოა, როგორ წარმოგიდგენიათ ქართულ ოცნებასთან სამომავლო თანამშრომლობა, უფრო კონკრეტულად კითხავთ, იმ შემთხვევაში თუ რესპუბლიკური პარტია დამოუკიდებლად მოხვდა პარლამენტში, თქვათ, დათანხმდებით თუ არა სამომავლო კოალიციურ თანამშრომლობას? ჩვენ შემოთავაზების შემთხვევაში ქართულ ოცნებასთან ძალიან სერიოზული გზაგავი არეთ. ძალიან ბევრი ოფლი დავყარეთ ერთად. ძალიან ბევრ საქმეს ჩაუყარეთ საფუძველი ერთად. მე პირადად რესპუბლიკელები თვლით, რომ არა თუ სწორი იქნება, რომ ჩვენ მოვძებნოთ ერთმანეთი ამ არჩევნების შემდეგ, არამედ ზოგადად არასწორი ის იყო, რომ კოალიცია ნელ-ნელა ჩამოიშალა. და სწორი იყო ბიძინა ივანიშვილის პირველი გეგმა, რომელიც სამწუხაროდ მე ნელ-ნელა შეიცვალა, ის პირველი გეგმა ითვალისწინებდა გაიხსენეთ რას. მე მოვალო, შექმნი პარტიასო რესპუბლიკელებთან და თავისუფალ დემოკრატებთან ერთად, წავალო და ესე იგი ძალიან ბევრ კარგ საქმეს გავაკეთებო. მე დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ამ სამეულის შენარჩუნება ამ ქვეყანას ძალიან წინ და ძალიან სერიოზულად, ასე ვთქვათ, სასარგებლო წაადგენდა. ასე რომ ჩვენ თანამშრომლობისთვის იმ ადამიანებთან, ვისთანაც გვექნება პროგრამული და იდეური ერთობა, ვიქნებით მზად.
მაგრამ ამასობაში ძალიან ბევრი რამ დამოკიდებულია იმაზეც, თავად ქართული ოცნება რამდენად და როგორ შეძლებს თვით განახლებას. ეს პროცესი დაანონსებულია, მიდის, მე მგონია რომ ძალიან დიდი დრო და ენერგია შეეწირა ძალიან ისეთი პრობლემების მოგვარებას, რომელსაც რაღაცა პერიოდი ერქვა მეჭიაური, რაღაც პერიოდი ერქვა თოფაძე, რაღაც პერიოდი ერქვა კიდე რაღაცა. ამან დააზარა არა მხოლოდ ქართული ოცნება, არამედ ქართული პოლიტიკური სისტემა, სახელისუფლებო სისტემა, საპარლამენტო სამთავრობო. ძალიან ბევრ საკითხში ბევრი კითხვა პასუხგასაცემია ამ ურჩევლისთვის, ჩვენგანაც, ქართული ოცნებისგანაც. ასე რომ ამას შედეგების შემდეგ ვნახავ. შეიძლება ბატონ დავით, რომ ეს თქვა გარკვეულად თქვენს რეკომენდაცია და სურვილად მივიჩნიოთ, რომ თქვა არჩევნების შემდეგ ისურვებდით თავისუფალ დემოკრატებთან და ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობას. ანუ თქვენთვის მისაღები პოლიტიკური ძალები ეს უნდა თქვი, რომ კოალიცია ასე უნდა წასულიყო, იმიტომ რომ ჩვენ ის ვალდებულები, რაც ერთად დავიღეთ კოალიციამ, ამ 4 წელიწადში შესაძლოა შევასრულოთ მისი მესამედი. ძალიან ბევრი ობიექტური მიზეზის გამოც საქართველო არის ძალიან მძიმე ვითარებაში, ჩვენს რეგიონულ კონტექსტს თუ დავხედავთ, სოფლიო არის უმძიმეს ვითარებაში, ჩვენ გვჭირდება სტაბილური, ძალიან მყარადგომი სახელისუფლებო სისტემა, რომელსაც აქვს ხედვა, რომელიც მიდის წინ. ეს ვერ მოხერხდა, ამაზე ალბათ დებატების დროს, საარჩევნო კამპანიის დროს კიდევ ბევრს ვისაუბრებთ, მაგრამ მე კიდევ ვიმეორებ, ის საქმე, ის პროექტი, რომელიც იყო წამოწყებული, მე მგონია, რომ მას სჭირდებოდა ლოგიკური დასასრული და რაშუა გზაზე მიმოფანტვა. ჩვენ რესპუბლიკელებმა ვთქვით, რომ ვიყავით კოალიციის პატრიოტები და ბოლოს დავტოვებდით მას, ბოლო ერთი რო დაგჩებოდეთ, აი მაშინ წავიდოდით და აგერ ახლა 2016 წლის ივლისია და სწორედ ამ მდგომარეობაში ვარ. სამომავლოდაც ვისაუბროთ, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოახლოეს მომავალში გნახავთ ჩვენთან სტუდიაში. 20-30 შეკითხვებს დავით ოსუფაშვილი პასუხობდა. რეკლამის შემდეგ როგორი იქნება ქართული ოცნების არჩევნო სია საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი პირდაპირ ეთერში. ოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. რამდენად ეფექტიანი აღმოჩნდა ქართულ პოლიტიკურ რეალობაში კოალიციური თანამშრომლობა, ვინ შეცვლის თინახიდაშელსა და პაატა ზაქარიაშვილს, ვის კანდიდატურებს წარადგენს მართველი გუნდის აგურამოში დაანონსებულ პრეზენტაციაზე. 20-30 შეკითხვებს უმრავლესობის ლიდერი ზვიად კვაჭანტირაძე უპასუხობს. ბატონო ზვიად, მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო ზვიად, რესპუბლიკელები წინა საარჩევნო კამპანიას იწყებენ, თანამდებობებს ტოვებენ რესპუბლიკელი მინისტრებიც. როგორ ფიქრობთ, როგორ დასრულდება ეს პროცესი? ანუ გიაბორსკიმ დღეს იმედი გამოთქვა, რომ აყრა დასრულდება მშვიდობიანად. არამშვიდობიან პროცესს თუ ელოდებით? არამშვიდობიან პროცესსაც ხომ ელოდებით? მე დავიწყებდი იქედან, რომ ის, რაც ხდება აი ამ პროცესის შიგნით, არის ძალიან მაღალი დემოკრატიული სტანდარტების შესაბამისი, რომელიც სწორედ ქართულმა ოცნებამ დააფუძნა საქართველოს პოლიტიკურ რეალობაში ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. და მე ვფიქრობ, რომ ის გადაწყვეტილებები, რომელიც დღეს იქნა გახმოვანებული, ალბათ ჩემი აზრით იყო ყველაზე სწორი გზა და გამოსავალი იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ერთადაც და ცალ-ცალკეც კოალიციის შემოვალმა პოლიტიკურმა სუბიექტებმა მივიღეთ უკვე ცალსახა გადაწყვეტილებები იმის თაობაზე, რომ 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში ცალ-ცალკე ვიყიდით კენჭს. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, ლოგიკურია ის, როგორც წარიმართა პროცესი, და ლოგიკურია ის გადაწყვეტილებაც, რომელიც იქნა მიღებული. ფიქრობ, რომ ასევე ძალიან ნორმალურ დემოკრატიულ, ასე ვთქვათ, და ურთიერთპარტიისების ვითარებაში გაგრძელდება ურთიერთობები დღემდე კოალიციაში არსებულ პოლიტიკურ სუბიექტებს შორის, უკვე ოპონირების რეჟიმში წინა საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობისას. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ 8 ოქტომბრის არჩევნებიც იქნება გაცილებით უფრო მაღალი დემოკრატიული სტანდარტების შესაბამისი, რადგანაც ჩვენ ამაზე ყველამ ერთად ავიღეთ პასუხისგებლობა, მათ შორის საკმაოდ საინტერესო ოფიციალური დოკუმენტების მიღებით და მასთან შეერთებით გულისხმობ
ქცევის კოდექსს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, ყველაფერი ძალიან ნორმალურად მიდის, რაც შეეხება საარჩევნო პროცესს. ბატონო ზიად, ნაწილობრივ თქვენ უკვე ისაუბრეთ, თუმცა უფრო მეტი კონკრეტიკა მაინტერესებს, მეტი დეტალი მაინტერესებს. დავით უსუფაშვილმა დღეს ღიად განაცხადა, რომ მინისტრების არჩევნებამდე დარჩენა შესთავაზეს ხელისუფლებას, თუმცა ქართული ოცნებისგან ამაზე მიიღეს უარი. რატომ, თუ ვთქვათ, იგივე საარჩევნო პროცესისგან მინისტრები იქნებოდნენ დისტანცირებული, რატომ არ დათანხმდა ხელისუფლება მათ შეთავაზებას? Мен ნაწილობრივ ამაზე პასუხი გაგეცით, თუმცა არ დავკონკრეტებულ ვარ იმ ქმედებებზე, რომელიც უნდა განხორციელდეს დღევანდელი გადაწყვეტილების შესაბამისად. Მე ვფიქრობ, რომ მინისტრები, რომლებიც დღევანდელი პრემიერ-მინისტრის და ქართული ოცნების ლიდერის გიორგი კვირიკაშვილის მთავრობას წარმოადგენენ, თუ ისინი დააპირებენ სხვა პარტიის, ასე ვთქვათ, კოლგის ქვეშ, თუნდაც საკუთარი პარტიის კოლგის ქვეშ, უკვე ოპონირების რეჟიმში წინასაარჩევნო კამპანიაში ჩართვას, ისინი ამ სამთავრობო ვალდებულებებიდან უნდა იყვნენ თავისუფალი. და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის სწორი გადაწყვეტილება. ბატონო ზიად, მოდით პირდაპირ კითხავთ და პირდაპირ მინდა რომ მოვისმინო პასუხი. რატო მოხდა ეს კი გლაგულაშვილის შემთხვევაში და არა თუნდაც იგივე თინახიდაშელის ან პაატა ზაქარიაშვილის? ყველა თანხდებით იმაზე, რომ გიგლა აგულაშვილის გადაწყვეტილება იყო ინდივიდუალური გადაწყვეტილება, როგორც ჩანს ბატონ გიგლა აგულაშვილი, რომელსაც მე დიდ პატივს ვცემ, რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაშიც მიდიოდა ამ გადაწყვეტილებამდე. მე არ ამგონია, რომ ეს იყო ერთ საღამოს მიღებული, თუნდაც გუშინ საღამოს მიღებული გადაწყვეტილება. მე ვფიქრობ, რომ ადვილი შესაძლებელია, რომ ბატონმა გიგლა აგულაშვილმა სადღაც გარკვეულწილად რაღაც განსხვავებებს აღმოაჩინა თავის ხედვებსა და რესპუბლიკური პარტიის ხედვებს შორის. შესაძლებელია ეს რაღაცნაირად დასცილდა კიდეც იმ პრინციპებში რესპუბლიკურ პარტიას, რომელიც ზოგადად აღიარებულია და რომელიც ზოგს მოსწონს და საზოგადოების გარკვეულ ნაწილს ალბათ არც მოსწონს. რას გულისხმობთ? და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რა პრინციპებს გულისხმობთ? ის პრინციპები, რომლითაც ხელმძღვანელობს უშუალოდ რესპუბლიკური პარტია, ამაზე კი არ მსჯელობ. მე ვფიქრობ, რომ გიგლა აგულაშვილმა ეს გადაწყვეტება დამოუკიდებლად მიიღო გარკვეული მოსაზრებებიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა ეს არ იყო არავის მხრიდან არანაირი ძალდატანება და მოდი პირდაპირ კითხვით, არც შეუცვლელი არ არის არავინ არანაირი პოზზე და თუ ბატონ გიგლა არ დარჩებოდა ამ პოზზე, რა თქმა უნდა, ქართლოსებას არ გაუჭირდებოდა ამაში გარწმუნებთ კანდიდატურის მოძებნა მის შემცვლელად. და ეს არ იქნებოდა ნამდვილად თავსატეხი პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილისთვის. მიუხედავად თქვენი საუბრის პარალელურად ბატონო ზიად ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებ დავით უსუფაშვილმა რამდენიმე წუთის წინ ჩვენთან პირდაპირ ეთერში განაცხადა რომ მას შესთავაზეს ქართული ოცნებიდან შესთავაზეს მას რესპუბლიკური პარტიის დატოვების სანაცვლოდ გადასულიყო ასე ვთქვათ ქართულ ოცნებაში და ასეთ შემთხვევაში მინისტრებიც შეინარჩუნებდნენ პოსტებს. მე არ ვიცი, მე ვერ დავადასტურებ ამას ვერანაირად, იმიტომ რომ მე არ ყოფილვარ ამ საუბრების მონაწილე, თუმცა მე რა თქმა უნდა ძალიან დიდ პატივს ვცემ ბატონ დავით ისევე როგორც ყველა ჩვენთაგანი და თუნდაც პარტია ქართული ოცნება და თუ კი ეს ყველაფერი მართლაც ასეა, ეს მხოლოდ დადასტურებაა იმის, რომ ჩვენ ყოველთვის ვაღიარებდით, რომ ბატონ დავით უსუფაშვილი ძალიან მაღალი რანგის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე პიროვნება და ის მთელი პერიოდის განმავლობაში იყო შესანიშნავი პარლამენტის თავმჯდომარე. მე არ ვიცი, რამდენად ღრმად იყო, ესე ვთქვათ, მოლაპარაკებები და ვისთან იყო ეს მოლაპარაკებები. ამიტომ ცოტა გამიჭირდება ამაზე კომენტარის გაკეთება. და ერთადერთი რაც მინდა თქვა დამატებით, რომ ხა იმის მტკიცება, რომ დაუშვათ რესპუბლიკური პარტიის მინისტრების გარეშე ქართული ოცნება გამოსავალს ვერ იპოვის ან გაუჭირდება, მე მგონი ცოტა გადაჭარბებულად ნათქვამია.
თუკი პრემიერ-მინისტრი გაჩნდა მართლაც ახლა მე მხოლოდ ვარაუდი გამოთქვა შემიძლია იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვფრო არ ვიცი ამ საუბრის შესახებ ის თან შედგა როდის შედგა აქედან გამომდინარე თუკი პრემიერ-მინისტრი მიაჩნდა რომ მისთვის არ იქნებოდა ცუდი თუკი მისთავრობაში რესპუბლიკის პარტიის მინისტრები გააგრძელებდნენ მოღვაწეობას იგი ალბათ გამოსავალსაც ეძებდა რომ უხერხულობა აგვეცილებინა საარჩევნო კამპანიის დროს თუნდაც ის უხერხულობა რომელიც შეიქმნებოდა იმ ფონზე რომ ერთის მხრივ რესპუბლიკური პარტიის მინისტრები დარჩენილიყვნენ ქართული ოცნების ლიდერის მთავრობაში და მეორე მხრივ მათ პარტიას გააგრძელებინა ოპონირების რეჟიმში ქართულ ოცნებასთან ასე ვთქვათ საარჩევნო პაექრობაში ბრძოლა და საარჩევნო პაექრობა. მე მგონი აქ ძალიან მარტივად გას საკითხი და თუკი ასეთ შეთავაზება მართლა იყო, ეს ფიქრობ იყო მხოლოდ საკუთარი პარტიული და ასევე სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე უფრო მეტი ჩეზურობა და საუბარი რომელიც დავით უსუფაშვილზე კონდა საუბარი ანალოგიური შეკითხვა როდესაც დავუსვი დავით უსუფაშვილს ეს შეკითხვა დამიწუნა შეიძლება ასეც თქვას და მოცემულობას აი მოცემულობას ევროპული დემოკრატიის მაგალითი უწოდა რაც შეეხება თავსა ტექს თქვენ აცხადებთ რომ გიგლა აგულაშვილის უარის შემთხვევაში ან თანამდებობიდან წასვლის შემთხვევაში ნამდვილად არ იქნებოდა ეს თავსა ტექი და მინისტრის შემცვლელებს ძალიან მარტივად მოძებნენ და ქართული ოცნება საინტერესოა ვინ იქნებიან რესპუბლიკაში კალი მინისტრების შემცვლელები. ანუ დღეს რამდენიმე ვერსია უკვე დასახელდა იგივე მედიის მიერ თავდაცვის მინისტრის პოსტზე, მაგალითად, ვინ შეცვლის თინა ხიდაშელს დასახელდა კობა კობალაძე, ირაკლი სესიაშვილი და კახა კახიშვილი. რა შეგიძლიათ გითხრათ? ყველა ჩამორთულ ადამიანს ძალიან დიდ პატივს წერ ერთმნიშვნელოვნად, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არის პირდაპირ პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის პრეროგატივა და თუკი იგი მოისურვებს პარტიის პოლიტსაბჭოსთან ამ თემაზე კონსულტაციებს ან საპარლამენტო უმრავლესობასთან მას ამის ვალდებულება ამ ეტაპზე ნამდვილად არ გააჩნია. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რა თქმა უნდა სიამოვნებით ჩავებებით ამ გადაწყვეტილების მიღებაში. ბატონო ზია, საინტერესოა, აპირებს თუ არა ქართული ოცნება საკუთარი მაჟორიტარი კანდიდატის დაყენებას საბურთალოს ეს სადაც კენჭისყრის დავით უსუფაშვილი. ანუ ეყოლება თუ არა დავით უსუფაშვილს კონკურენტი ქართული ოცნებიდან? ძალიან კარგი შეკითხვაა. მე ვფიქრობ, საბურთალოელები ამას უბრალოდ ვერ გაიგებენ, თუ ქართული ოცნება თავის საკუთარ კანდიდატურას არ დააყენებს. საბურთალო, მაპატიეთ, მე თვითონ საბურთალოზე ვცხოვრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი პოლიტიკური სუბიექტისთვის არჩევნებში. ასე რომ მე ვფიქრობ, აქ რაღაც გარიგებები ალბათ წესით და რიგით არ უნდა მოხდეს. იმიტომ რომ ლაპარაკია ძალიან მნიშვნელოვან ოლქზე და საბურთალოელებს ვინ უნდა წარმოადგენდეს პარლამენტში ქართულ ოცნებას, მე ვფიქრობ, არ დასჭირდება, ასე ვთქვათ, ამაზე ბევრი ფიქრი. მე უნდა წარმოადგენდეს ბატონო. ძალიან გამიჭირდება იმის წარმოადგენა, რომ შეიძლება რაღაც გარიგებები მოხდეს, ასე თქვენ აშკარად მიმინიშნებთ თქვენი შეკითხვით საბურთალოელების ინტერესების სანაცვლოდ. ცოტა მიჭირს ამის წარმოადგენა. არ მიგანიშნებთ ბატონო ზია ეს შეკითხვა და ძალიან მინდა რომ მოვისმინო პასუხი. თქვენ განაცხადეთ რომ არ არის რთული მისახვედრი და ბევრი არ არის საფიქრი იმაზე თუ ვინ უნდა წარმოადგენდეს ქართულ ოცნება საბურთალოზე. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა წარმოადგენდეს? იყო ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი ქართულ ოცნებაში? მე კონკრეტულ პიროვნებას კი არ გულისხმობ, მე გულისხმობ იმას რომ დათმოს თუ არ უნდა დათმოს პარტია ქართულმა ოცნებამ საბურთალოს საარჩევნო ოლქი. ანუ ვფიქრობთ, რომ არ უნდა დათმოს საბურთალოს ოლქი? ჩემი პირადი აზრია, რომ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა დათმოს. თუკი ჩვენ მივიღეთ ყველა პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ არჩევნებში მივდივართ ცალ-ცალკე. დიახ. მაშინ მე ვფიქრობ, რომ ასეთი გარიგებები თუ იმეს თავში მოდის, უნდა ამოვიგდოთ თავიდან.
Ბატონო ზვიად, რესპუბლიკელების თემაზე დასმული შეკითხვის საპასუხოდ პრეზიდენტის პოზიცია გახდა ასევე ცნობილი. გიორგი მარგველაშვილი ქართული ოცნების მართველობის სტილს აკრიტიკებს და ამბობს, რომ ციტატას წავიკითხავ, 2014 წლის იანვრიდან ასეთი ღირებულებების მქონე გაერთიანებების მაგივრად კოალიცია ქართული ოცნების სამუშაო პრინციპად არა რეფორმების ირგვლივ გაერთიანება, არამედ მთავარ ამოცანად პიროვნული დაპირისპირება და ინსტიტუტების შესუსტება იქცა. სწორედ ასეთმა დღის წესრიგმა საბოლოოდ გამოიწვია კოალიციის დაშლა. რას უპასუხებთ გიორგი მარგველაშვილს, თუ რა თქმა უნდა ამის სურველი გაქვთ? მე მართლა მაქვს მოსაზრება ამ კომენტარი, ან კომენტარი ამის თაობაზე, მაგრამ ნებამბოდ დღესთვის მართლა შევიკავო თავი. ბატონი პრეზიდენტის ამ გამონათქვამების კომენტირებისგან, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ყოველთვის ერთმანეთს არ უნდა ავყვეთ, ასე ვთქვათ, კრიტიკაში. არის რაღაც ინტერესები, რომელიც უფრო მაღლა უნდა დავაყენოთ. ამიტომ, თუმცა ბატონმა პრეზიდენტმა ძალიან კარგად იცის ჩემი პირადი აზრიც ბევრმის გამონათქვამზე, მე მასთან ამაზე საუბრის საშუალებები დღემდეც მქონდა. ამიტომ დღეისთვის ამ კომენტარისგან თავ შევიკავებ, მაგრამ თუ საჭირო გახდა მომავალში, აუცილებლად ვიტყვი ჩემს მოსაზრებას ამის თაობაზე. მაი დაახლობით მაინც თქვენი პოზიცია აი კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში რომ გვითხრათ ბატონო ზვიად, თუნდაც იგივე ის რომ თავარი ამოცანა გასაგებია რომ ქართული ოცნება რეფორმები გაატარა და თქვენ ამაზე გააკეთებთ აქცენტს. იყო თუ არა პიროვნული დაპირისპირება ქართულ ოცნებაში? ზუსტად იმაშია საქმე, რომ აქ ნამდვილად არ იყო რაღაც კონკრეტულ თემაზე საუბარი. რაც პრეზიდენტის პრესპიკერმა გვაუცხა, ნამდვილად ვერ გამოვიტანე რაღაც უფრო კონკრეტული აზრი. საკმაოდ, ასე ვთქვათ, მოჭრილად იყო ნათქვამი, რომ თითქოს ჩვენი კოალიცია დაიშალა პიროვნული დაპირისპირების გამო. მოდით მე პრეზიდენტის გამონათქვამს თავს დავანებებ და ჩავთვალოთ, რომ მე ამაზე კომენტარს არ ვაკეთებ ახლა. მე გეტყვით ზოგადად ჩემს მოსაზრებას, რომ პრეზიდენტი, რომ ქართულ ოცნებაში მთელი ამ 20 წლის განმავლობაში მე ვერ ვიხსენებ პიროვნულ დაპირისპირებებს კოალიციის შიგნით. ნამდვილად ვერ ვიხსენებ. და ამიტომ ცოტა უფრო მეტად რო ვიცოდეთ რას გულისხმობდა ბატონ პრეზიდენტი, კარგი იქნებოდა. ამიტომ მინდა რომ თავი შევიკავო დღეს კომენტარისგან მის გამონათქვამზე, რომელიც პრესპიკერის, ასე ვთქვათ, სპიკერისგან მოვისმინეთ. გასაგებია, არ ვსულ თამ საკითხის საუბარი, გასაგებია, მე შემიძლია შეგახსენო. თუ კი ვინმე დაადასტურებს, რომ პიროვნული დაპირისპირებები იყო ქართულ ოცნებაში 4 წლის განმავლობაში ჩვენ სუბიექტებს ან პოლიტიკოსებს შორის, ასეთ რამეს ნამდვილად ვერ ვიხსენებ. დრო საკმაოდ ცოტა გვაქვს, სამომავლოდ ვისაუბროთ, განვაგრძოთ ამ საკითხზე სამომავლოდ საუბარი. კიდევ ერთი საკითხი, ხვალ ქართული ოცნება სიის ათელს დაასახელებს. არ ვიცი, გვეტყვით თუ არა ბატონო ზვიად, თქო, ვინ იქნებიან ქართული ოცნების სახელები? მე მგონი არასწორ ინტერპრეტაციას ვაკეთებთ. არანაირ სიის ათეულზე, პირველ ათეულზე, მეორე ათეულზე საუბარი არ არის. ხვალ ილია ჭავჭავაძის სახმუზეუმში, საგურამოში ქართული ოცნება წარმოადგენს რამდენიმე ახალ სახეს, რომელიც ჩვენი საპარლამენტო ჯგუფის წევრები იქნებიან, მაგრამ ეს ნამდვილად არ ნიშნავს, რომ ეს ადამიანები იქნებიან პირველი ათეულის სიის შემადგენლები. ბატონო, გასაგებია, ვინ არიან ეს ადამიანები, შეგიძლიათ გვეტყვით? და რამდენად კონკურენტუნარიანები იქნებიან ისინი? გარწმუნებთ, რომ ისინი იქნებიან ნამდვილად კონკურენტუნარიანები. რამდენიმე ინფორმაცია დღის მონახევარში გაჟონა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ იქნება არასწორი, თუ კი ახლა გეტყვით იმას, რომ
Арвици виникнебиан, ардамиџеребда. Сакартолос премиер министрис танашемзе гендерул сакетхебши Сопо Джапаридзе, сашчелахсулебис министрис моадгиле. Тамар Хулурдава, юристи Сопо Хоргуани, юристи Тамар Чугошули, адвокати Мамукам Динарадзе, полицапчо Ирина Пруидзе, шинега сакмета министрис моадгиле Арчил Талакуадзе, асеве бизнесмени Бекаудишари. Ასევე მედიაში ვრცელდება ეს ინფორმაცია, ასევე კახა კალაძე და დავით სერგენკო მაჟორიტარი კანდიდატი. ადასტურებთ ბატონო. მაბატიეთ, მაგრამ თქვენ ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი ჩამოსხებთ, ვინც ახალი სახე პრინციპში რასაც ვეძახით ახალ სახეს არ უნდა იყოს. მე არ გავაკეთებ სხვის მიერ გავრცელებულ ინფორმაციებზე კომენტარს, მე ფიქრობ რომ ეს არის ჩვენი გუნდის, ჩვენი პარტიის ლიდერის, პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის პრეროგატივა და ის ღონისძიება, რომელიც ხვალგაიმართება საგურამოში, სწორედ ამას ეძღვნება და რაღა აზრი აქვს ასეთ ღონისძიებას, დღეს თუმე ყველაფერი გაუწყეთ ეთერით, მაშინ ხვალ შეკრებას აზრი ეკარგება, რომ თავი დაიშლება ხვალიდან შეხოდრის, ხო სწორედ ეს არის და ნაპატიეთ სწორად უნდა გამიგოთ, რომ მე გვარების დასახელებისგან თავს დღეს შევიკავებ. ეს იქნება ხვალინდელი დღის მოვლენა და ხვალინდელი დღის თემა. Და კიდევ ერთი საკითხი ბატონო ზვიად, კონსერვატორები როგორც პარტია არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს, ზვიად ძიგურმა უკვე დაადასტურა ეს ინფორმაცია, თუმცა ასევე საინტერესოა, ვთქვათ, ინტეგრირებული იქნებიან თუ არა ქართული ოცნების სიაში კონსერვატორები, თუ ისინი ქართული ოცნების სახელით მაჟორიტარულ ოლქებში ეცდებიან გამარჯვებას. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ასეც იქნება, როგორც თქვენ ამბობთ. ამიტომ რომ ამ ადამიანებს ჩვენს კოლეგებს გარდა იმისა რომ აქვთ ძალიან დიდი პოლიტიკური გამოცდილება, ამას გარდა მათ აქვთ კიდევ ძალიან საჭირო პოტენციალი იმისთვის რომ ქართულ ოცნებასთან ერთად მიიღონ ქვეყნის მომავალ განვითარებაში მონაწილეობა. მე გამიხარდება თუ კი ჩვენ ყველა ერთად ამ გადაწყვეტებას მივიღებთ ჩვენ კონსერვატორ მეგობრებთან და კოლეგებთან დაკავშირებით. ბატონო ზვიად, კიდევ ერთი შეკითხვა და შემდეგ დაგემშვიდობებით. მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ სულ რამდენიმე წუთში დაიწყება პოლიციაბჭოს ხდომა, თუ შეგიძლიათ რომ დაადასტუროთ ეს ინფორმაცია. და თუ შეგიძლიათ ვთქვათ, რა საკითხები იქნება მთავარი. ნამდვილად ვადასტურებ, რომ 10 წუთში აი ამ შენობაში ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში დაიწყება პოლიციაბჭოს ხდომა პარტიის, რომელსაც პრემიერ-მინისტრი და პარტიის თავმჯდომარე ბატონი გიორგი კვირიკაშვილი უხელმძღვანელებს და რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი იქნება ხვალინდელი ღონისძიების დღის წესრიგი და ასევე საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობის საკითხები. ძალიან დიდი მადლობა 20-30 შეკითხვებს ზვიად კვაჭანტირაძე პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ პოლიტოლოგის შეფასება 20-30-ში დაგველოდით. ოცდათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება, როგორ აისახება მთავრობის საქმიანობაზე რესპუბლიკელი მინისტრების გადადგომა, რას ნიშნავს რესპუბლიკური პარტიიდან მისი ერთ-ერთი ლიდერის წასვლა. პოლიტოლოგი ვახტანგ ზაბირაძე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ბატონო ვახტანგ, მოგესალმები და ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან სტუმრად სტუდიაში. ბატონო ვახტანგ, რესპუბლიკელების გადასვლა ოპოზიციაში, თუ შეიძლება ასე ითქვას, როგორ აფასებთ და იგივე თუნდაც რესპუბლიკელი მინისტრების წასვლას მინისტრთა კაბინეტიდან და პოსტებიდან? Процесы, რომელიც დაიწყო, როდესაც გაკეთდა განცხადება, რომ ალიანსი იშლებოდა, როდესაც ითქვა, რომ ყველა პარტია აპირებდა ცალკე დამოუკიდებლად მიეღო არჩევნებში მონაწილეობას, უკვე იქიდან ათელი იყო, რომ ეს საკითხი დღის წესრიგში რეალურად როცა ექნება დადგებოდა და დადგებოდა მაშინ, როცა დაიწყებოდა, რა თქმა უნდა, საარჩევნო კამპანია. ასე რომ მოულოდნელი, ჩემი აზრით, აქ არაფერი არ ყოფილა, ჩათვალეს, რომ უკვე უნდა დაიწყოს საარჩევნო კამპანია და გააკეთეს, ასე ვთქვათ, პრეზენტაცია. რა შეეხება მინისტრების გადადგომა არ გადადგომას, იქ აქ არის ერთი ასეთი მნიშვნელოვანი მომენტი, შეეძლოთ რა თქმა უნდა რომ და შეუძლიათ რომ თუ ამას პრემიერი არ გადაწყვეტს სექტემბრის 8 რიცხვამდე შეინარჩუნონ პოსტი, ანუ მანამ სანამ სიას წარადგენენ და ამ სიაში თუ მინისტრები იქნებიან, მაშინ უკვე შეუსაბამობა კანონთან და ბუნებრივია მათ უნდა გადადგნენ, სხვაგვარად ეს არ გამოვა, მაგრამ მანამდე შეუძლიათ შეინარჩუნონ პოსტი, თუმცა რამდენად აქვს ამას ახლა დიდი მნიშვნელობა ამ რაღაც 40-50 დღეს ყოფნას მინისტრის თანამდებობაზე, ეს უკვე
ცალკე საკითხი და მათი ასაცონ დასაცონია, იმიტომ რომ თუ ხიდაშელი და ზაქარიაშვილი ისევ შეასრულებენ მინისტრის მოვალეობას, მათთვის საკმაოდ რთული იქნება წინა საარჩევნო კამპანიაში ჩართვა და სხვას რომ თავი დავანებოთ ყველაფერს, გარდა იმისა, რომ გარკვეულ წილად ეს შეიძლება გაჩნდეს ეჭვები, რომ სახელისუფლებო რესურსებს იყენებენ, გარდა ამისა, მათ უბრალოდ დრო არ ექნებათ ამისათვის. მე რამდენადაც ვიცი, პაატა ზაქარიაშვილმა უკვე გააკეთა განცხადება და გადადგა. ყოველ შემთხვევაში ესეთი ინფორმაცია, ხოლო ხიდაშელი ამერიკაში აპირებს რაღაც სამუშაო ვიზიტი აქვს, შეხვედრას დაამთავრებს და დასრულდება და გადადგება. ფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ რაღაც პროცესი არის დაწყებული, რომელშიდაც ხიდაშელი იყო ჩართული და ჯობია მან ეს პროცესი ბოლომდე მიიყვანოს და შემდეგ დატოვოს თანამდებობა. ახლა რამდენად მოქმედებს ეს მთავრობის ეფექტურობაზე, არა მგონია, იმიტომ რომ არც ისე დიდი დროა დარჩენილი არჩევნებამდე, რამდენიმე თვეა და პროცესი ალბათ წავა კატასტროფული რაღაც და ეს მნიშვნელოვანი დანაკარგი კარგი დაუშვათ თავრობისთვის, რომელიც ფუნდამენტალურად რომ რაღაც ცვლილებას გამოიწვევს, არ ამგონია ასეთი რამე იყოს. მე რამდენადაც ვიცი, მოვალეობის შესრულებლად ზაქარიაშვილთან ხდება მისი პირველი მოადგილე, თავდაც სამინისტროშიდაც მოიძებნება ადამიანი, შეუცვლელი არავინ არ არის, ცხადია, მოიძებნება ადამიანი, რომელიც შეცვლის ხიდაშელს და აი ამ ორი სამი თვის განმავლობაში, სანამ არჩევნები ჩატარდება და ახალ მთავრობას დაადგენს პარლამენტი, ჩვენებრად გაუძღობა. ასე რომ კატასტროფა ამ შემთხვევაში ვერც ერთი, ვერც მეორე მხრიდან უბრალოდ ვერ გასაგებია, თუმცა თქვენი საუბრის მიუხედავად, საინტერესოა რა პროცესზე, რაზე შეიძლება მიანიშნებდეს მთავრობაში გიგლა აგულაშვილის დარჩენა, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც დავით უსუფაშვილი აცხადებს, რომ მან შესთავაზა ხელისუფლების წარმომადგენლებს რესპუბლიკელი მინისტრების პოსტებზე დატოვება, რაზეც მიიღო უარი. მე არ ვიცი კონკრეტულად, ალბათ გასარკვევია შესთავაზა პოსტებზე დატოვება რას ნიშნავს, რომ მაშინ ისინი ხომ ვერ მიიღებდნენ საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობას და ვერც სიაში იქნებოდნენ და ვერც მაჟორიტარებად და არ ვიცი, ეს შეთავაზა რომ ისინი არ მიიღებენ მონაწილეობას და დარჩნენ? არ ვიცი, ზუსტად გასარკვევი და დასადგენია ეგ, იმიტომ რომ აი ამ ფორმით, რომ ვთქვათ, ეგევე ეს მინისტრები ხიდაშელი, ზაქარიაშვილი და აგულაშვილი ყოფილიყვნენ, ვთქვათ, პირობითად დისტანცირებული წინა საარჩევნო კამპანიისგან, რესპუბლიკური პარტიის მიერ წარმოებული წინა საარჩევნო კამპანიისგან, ანუ მათ არ გაეკეთებინათ პოლიტიკური განცხადებები და დარჩენილი იყვნენ პოზიციებს. რთული გასაგებია ჩემთვისაც აქედან, რატომ უნდა უნდოდეს დაუშვათ რესპუბლიკურ პარტიას ამ დომოდან, რომ შეენარჩუნებინა დაუშვათ ეს სამინისტროები, თუ მაინც არჩევნებში აპირებენ მონაწილეობას და ცალკე აპირებენ გამოსვლას. მე არ სიმართლე გითხრათ, არ მესმის ეს. იმიტომ რომ ვთვლი, რომ რესურსი მათ ეხლა პარტიას ჩემი აზრით უფრო ჭირდება საარჩევნო კამპანიის წარმართვაში, ვიდრე მათი ყოფნა დაუშვათ მინისტრის სავარძელში. არ ამგონია რომ ეს სწორი გადაწყვეტილება ყოფილიყო. ჯობია ორივენი ჩაერთონ საარჩევნო კამპანიაში. და დავით უსუფაშვილი აცხადებს, რომ ეს მოცემულობა არის ევროპული დემოკრატიის მაგალითი. გასაგებია, მე იმას არ ვლაპარაკობ, რომ ეს აბსურდია. და შეიძლებოდა ასეც ყოფილიყო. მაგრამ უბრალოდ მგონია, რომ სწორი იქნებოდა წინა საარჩევნოდ ეს რესურსი პარტიას გამოეყენებინა იმისათვის, რომ 5%-იანი ბარიერი გადაელახა, ვიდრე ის, რომ შეენარჩუნებინა ეს პორტფელები, იმიტომ რომ არჩევნების შემდეგ ახალი რეალობა დგება. და ეს ახალი რეალობა არის ის, რომ გამარჯვებული პარტია და ქმნის მთავრობას, ხო? ანუ გარკვეული დროის შემდეგ მათ გადადგომა მაინც მოუწევთ. და თუ პრემიერი ჩათვლის, რომ ეს ხალხი საჭირო არის დააბრუნოს მინისტრთა სამინისტროში, დააბრუნებს ესედაც. ანუ ლოგიკას ვერ ხედავ, რატომ ცდილობდნენ დაუშვათ იგივე შერჩე. შეიძლება არის რაღაც, რომელიც მე არ ვიცი.
ანუ არის რაღაც თემები, რომელსაც უსუფაშვილი თვლის, რომ ამ მინისტრების შენარჩუნებით უკეთესად გადაწყდებოდა ეს თემები და ჯობდა, რომ სახელმწიფო ბრივად გვია ყოფილი უკეთესი იქნებოდა, ვიდრე სარაქვია ამათი გათავისუფლება და საარჩევნო კამპანიაში ჩართვა. ცხადია, რომ ახლა ყველა მშვენივრად ვიცით, ხიდაშელიც და ზაქარიაშვილიც საარჩევნო ბატალიებში საკმაოდ გამოცდილი არიან. მიუხედავად იმისა, რომ რესპუბლიკელებს მოლაპარაკე ხალხი არ აკლიათ და ასე შემდეგ, მაინც ეს საკმაოდ მძიმე და მომქანცველი პროცესია და მე მგონია, რომ ისინი საარჩევნო კამპანიაში მათი მონაწილეობა საკმაოდ მნიშვნელოვანია. კიდევ ერთხელ ვამბობ, აი მოტივს ვერ ვხედავ. თუ არ არის რაღაც ისეთი, რომელიც შეიძლება მე არ ვიცოდეთ, არც თქვენი ცოდეთ და ეს არ იყოს ასე ვთქვათ საჯარო განხილვის საგანი. ბატონო ახტანგ, მაინტერესებს იმის მიხედვით, თქვენ ნაწილობრივ უკვე ისაუბრეთ ამ საკითხზე. ვთქვათ, როგორ შეიძლება აისახოს ოპოზიციაში გადასვლა რესპუბლიკურ პარტიაზე და როგორ შეიძლება აისახოს რესპუბლიკური პარტიის გასვლა კოალიციიდან ქართულ ოცნებაზე და იგივე ამომრჩევლის დამოკიდებულებაზე? იცით, როგორ არის, რომ რესპუბლიკური პარტიას ყავს თავისი ამომრჩეველი, ცირერიცხოვანი, მაგრამ მისი ამომრჩეველია. ამიტომ აქ პრობლემა იმის, რომ რესპუბლიკელები გადიან კოალიციიდან და ცალკეღებულობენ მონაწილეობას, პრობლემა მათ ექმნება 5%-იანის, მაგრამ ეს ხმები იქნება ქართული ოცნების დანათვისაც დაკარგული ხმები. ესე მარტივად ეს არა. თავის დროზე, როდესაც კოალიციის დაშლაზე იყო საუბარი, მე მქონდა პოზიცია, რომ კოალიცია უნდა ყოფილიყო შენარჩუნებული. Ну, დაიშალა, ეხლა ვერაფერს ვერ ვიზამთ. მიუხედავად ასეთი სიტუაციისა, პრობლემები მაინც აქვს და ყველა პოლიტიკურ სუბიექტს აქვს. სხვადასხვა დონეზე და სხვადასხვა ხარისხის. ქართულად ცნობილი, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა არ აქვს 5%-იანი ბარიერის, მაგრამ რესპუბლიკელებს აქვს ეს პრობლემა. ამიტომ საარჩევნო კამპანია იქნება საკმაოდ რთული. როგორც ერთი, მეორე ხარისხი, ახლა ქართული ოცნებას ბუნებრივია უნდა და ამოტივირებულია იმაზე, რომ მიიღოს საკონტროლო პაკეტი, ანუ 76 დეპუტატზე მეტი გაიყვანოს, რომ დააკომპლექტოს მთავრობა. აი, ცალკე აღებულს ეს, მე მგონი, დღეს საკმაოდ გაუჭირდება. ასე მარტივად, რომ როგორც დღევანდელი სიტუაციიდან გეუბნებით, რომ ამ ხმებს მოხვედავს, ესე არ იქნება, იმიტომ რომ საკმაოდ მძაფრი კონკურენციაა. თანაც საზოგადოება ამ დიდი დაძაბულობიდან, რომელიც 2012-ში იყო, ცოტა მოშვებულია. ამას რატო ამბობს? იცით, რომ არჩევნებზე მიყვანა ამომრჩევლის იქნება საკმაოდ რთული. საკმაოდ რთული. ქართული ოცნებისთვის მithumetas, იმიტომ რომ მოლოდინები იყო დიდი და ეს მოლოდინები, რა ვიცი, გამართლდა არ გამართლდა, ყოველ შემთხვევაში იმედგაცრუება არის და გარკვეული ნაწილი ქართულმა ოცნებამ ხმებისა და გამომრჩევლისა. მან ეს ამომრჩეველი უკან უნდა მოაბრუნოს. ამის პრობლემა მას აქვს. მაგრამ რა თქმა უნდა, ახლა გონია მაინც, რომ ყველა ვარიანტში ქართული ოცნება იქნება ლიდერი ორგანიზაცია, ანუ პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც ყველაზე მეტ მანდატს მიიღებს. მიიღებს, თუ არ მგონია, რომ ეს 76 იყოს, ანუ ესეთი საკონტროლო პაკეტი, მაგრამ ლიდერი პარტია ნამდვილად იქნება. იგი საკონტროლო პაკეტს, ბატონო ახტანგ, თავი რომ დავანებოთ, საკმაოდ ხშირად იგივე ექსპერტების მხრიდან, სხვადასხვა პოლიტოლოგების მხრიდან, სოციალურ ქსელში, მედიაში ძალიან ხშირად იწერებოდა და ძალიან ხშირად ისმოდა კრიტიკა ქართული ოცნების მისამართით, იმის გამო, რომ იდგა რესპუბლიკური პარტიის გვერდით. როგორ ფიქრობთ, თქვა ეს ფაქტორი დღეს მიმდინარე პროცესი მოახდენს თუ არა დადებით გავლენას ქართულ ოცნებას? არ ამგონია, რომ ელექტორატის რაოდენობის თვალსაზრისით. იცით რა, ძალიან ხშირად მედიაში ატეხილი. ხო, ამას არ აქვს არსებითი. ხო, ატეხილი აჟიოტაჟი არც ისე მუშაობს ელექტორატზე, როგორც ეს მედიაში ჩანს. ფიქრობთ, რომ ეს ხელოვნური აჟიოტაჟია? გარკვეული წილად კი. გარკვეული წილად. იმიტომ რომ ნებისმიერი, ვინც კი ლაპარაკობს ახლა რესპუბლიკელებზე ასეა თუ ისე, ხომ კონკრეტულად რა პრობლემა არის, ამას ვერავინ ვერ ლაპარაკობს. აი, რატომ ხდება ასე? და შეხედულებები ახლა ვიღაცას ვიღაცა მოწონს, ვიღაცას ვიღაცა არ მოწონს. რესპუბლიკელებს საკმაოდ
ქართულ ოცნებასთან მიმართებაში და ზოგადადაც ოპოზიციაში მყოფ ძალებს ყოველთვის მოსწონთ, იმიტომ რომ რაც ამ 20 წლის განმავლობაში უყურებ საქართველოში მიმდინარე პროცესებს, როდესაც საუბარი არის იმაზე, ან ხისტი დაპირისპირება ხდება, ვქნებავთ 2003-ში, როდესაც იყო დაპირისპირება, მაშინაც კოალიციაში იყვნენ, 2012-ში ოპოზიციურ კოალიციაში ვლაპარაკობ, ხო? ანუ ესეთი სარე ჯგუფი. მეორე მხრივ მე შემიძლია გითხრათ, რომ ქართული ოცნებას ამ თხმები ნამდვილად არ მოემატება. იმიტომ რომ ამ მომრჩეველისთვის ეხლა რთულია მასობრივ ამ მომრჩეველზე ლაპარაკო. შეიძლება რაღაც პროცენტმა ამის მიხედვით გააკეთოს არჩევანი, მაგრამ ძირითადი მასა ამ მომრჩევლისა ამის მიხედვით არჩევანს უბრალოდ არ აკეთებს. სამწუხაროდ ასეა. სამწუხაროდ. ხო და ნუ არ ამგონია რომ ეს კატასტროფა იყოს რესპუბლიკელებისთვის, მაგრამ არც ის მგონია რომ ამით ქართულმა ოცნებამ დიდი, ასე ვთქვათ, ქულები, პოლიტიკური ქულები დაიწერა. ბევრი შეფასება მოვისმინეთ ბოლო დღეების განმავლობაში, განსაკუთრებით აქვს რესპუბლიკურ პარტიას, როგორ ფიქრობთ იმის შანსი რომ მოხდეს შემდეგი მოწვევის პარლამენტში? რესპუბლიკურ პარტიას ამის შანსი ნამდვილად აქვს. ოღონდ ამას სჭირდება საკმაოდ ესეთი მუშაობა და სწორი მიდგომა ამ მომრჩეველთან, იმიტომ რომ ეს პრობლემაც მათ აქვს. მე ხლა რო ვლაპარაკობ რომ შანსი აქვს, არა მარტო რესპუბლიკელებს აქვს. მოდი მაშინ ასეთი დავაზუსტებ. არის პარტიული ჯგუფები, სამი პარტიული, სამი ბლოკია დღეს პოლიტიკური სპექტრი. ასე შეიძლება დავაყოთ და გადავანაწილოთ. ეს არის პირველი ორი, რომელსაც ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა 5%-იანი ბარიერის პრობლემა რომ არ აქვს, ანუ გარანტირებული აქვს რომ ესენი ბარიერს დაძლევენ. შემდეგ მოდის 7 პარტია, რომელთაც ამის შანსი აქვს, რომ დაძლიონ ეს ბარიერი და შემდეგ მოდის პარტიათა ჯგუფი, რომელთაც ჩემი აზრით და შეხედულებით ამის შანსი არ აქვს. ამ 7 პარტიას შეგვიძლია. ბატონო, თუ ეკუთვნობით იგივე სხვადასხვა კლავებს, რომლებიც აქამდე გაქვთ. არა, მე რა თქმა უნდა, ჰაერზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ ახლა კლავებსაც მაინც და მაინც არ ვეხმობი, იმიტომ რომ მე მირჩევნია უფრო შედეგების მიხედვით ვილაპარაკო, ვის რა შედეგი ქონდა და ვინ რა ამომრჩეველი ელექტორატის რა სეგმენტზე აპირებს ფსონის დადებას. ჩამოგიტყვით კი ბატონო, დავიწყოთ ისევ, რადგან თქვი თავიდანვე რესპუბლიკელები, ესენი არიან თავისუფალი დემოკრატები, ფორუმი, თუმცა ფლირო ფორუმი აგვიანებს საარჩევნო კამპანიის დაწყებას. ეს არის ბურჯანაძე დემოკრატები, პატრიოტთა ალიანსი, ბურჭულაძე და ნათელაშვილი. აი ეს 7 პარტია, რომელთაც აქვს შანსი რომ გადალახონ 5%-იანი ბარიერი. მაგრამ გარანტირებული, რა თქმა უნდა, მათ ეს არ აქვს. გარანტირებული უნდა იმუშაონ და ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია ვის როგორ აქვს სტრუქტურულად, ვინ როგორ არის გამართული, ანუ განფენილობა პარტიის და თავიანთი საარჩევნო ასე ვთქვათ პერსონალი, გულისხმობ დამკვირვებლებს, რომლებიც უბნებზე უნდა იყონ, კომისიის წევრებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს საკმაოდ რთული მეურნეობა, საარჩევნო მეურნეობა, გამოცდილება რესპუბლიკელებს ნამდვილად აქვთ, არ ვიცი შიგნით პარტიაში როგორი კამპენილობა აქვს და ადგილებზე რა ხდება, რეგიონებში რა ხდება, მაგრამ შეიძლება ერთი რამე ვთქვა, რომ ეს ტრადიციას ავით არის გამოცდილებიდან გამომდინარე, გითხრათ რომ იმ უბანზე სადაც პარტიას არ ყავს წარმომადგენელი ან კომისიის წევრი ან მეთვალყურე, ჩათვალოთ რომ ეს უბანი წაგებული. ბატონო ვახტანგ, რა იქნება გადამწყვეტი მნიშვნელობა ამ მომრჩევლის მხარდაჭერის მოსაპოვებლად, როგორ ფიქრობთ და იქნება თუ არა მთავარი აქცენტი გაკეთდება თუ არა საგარეო კურსზე? იქნება თუ არა ეს მნიშვნელოვანი საკითხი და გადამწყვეტი საკითხი? ძალიან ესეთი საინტერესო იქნება ამ მხრივ ეს არჩევნები. იმიტომ რომ არასდროს, რაც მე ვიხსენებ, ხომ, აი ეს გამოტანილი საარჩევნო, ასე ვთქვათ, ბაზარზე, რომ დასავლური კურსი თუ
როგორც ამბობენ ნეიტრალური, ასე არ ყოფილა არასდროს, ხო? ეს ერთი მომენტია. მეორე, წაგამთქვი რომ ცოტა მოშობულია საზოგადოება, ხო? დღეს არის გაცილებით კარგი პოლიტიკური სიტუაცია, თავისუფალი არჩევანი, ამომრჩეველი არ არის დაძაბული. ანუ მას თავისუფალი არჩევანის გაკეთების საშუალება არავის არავისი არ ეშინია, არავინ არ თვლის რომ ახლა ქართულ ოცნებას თუ არ მიცახმა ამისთვის არ მას ჩამოახშებენ ან ვიღაცა სამსახურიდან არავის. აი ესეთი მშვიდი სიტუაცია. ამასთანავე სრულიად თავისუფალი არის მედია სივრცე, ანუ არ არის ჩასმული ერთ პოლიტიკურ მიმართულებაში. თავისუ ის ხალხიც მშვენივრად სარგებლობს მედიით, ვინც ლაპარაკობს რომ ნეიტრალიტეტი გვიდან, ახლა პრორუსულობა არავის არ უნდა საქართველოში, ასეთ პარტიას ვერ ნახოთ, ეს გამორიცხულია, მაგრამ მო არსებობენ ნეიტრალიტეტის მომხრეები, ხო? რომელსაც ფიქრობთ რომ ეს ერთი დაიგევია ბატონო? მე როგორ გითხრათ, მაგრამ საზოგადოება ასეთულია. ისინი თავისთავად პროკართულს. ხო, რა თქმა უნდა, კი ბატონო, ახლა ვირას დაარქვეს, მოკლედ არის აი ეს ერთი კეთრად და მკაფიოდ გამოხატული დასავლური და მეორე ასე ვთქვათ პროკართული ან ნეიტრალური რაღაცნაირად ის დაარქვა. ეს ორ ნაწილად არის გაყოფილი. მე რისი თქმა მინდა მნიშვნელოვანი ეცეთ რა არის რომ ის ხალხი ვინც დაუშვათ თვლის რომ რუსეთთან ურთიერთობა უკეთესია ქვეყნისთვის, ისინი მარტო პოლიტიკურ ორიენტაციაზე არაკეთებენ აქცენტს. აქ ამომრჩეველს გულისხმობ ამ შემთხვევაში, გულისხმობენ იმასაც, რომ ეკონომიკურადაც უკეთესი არის რუსეთთან ურთიერთობა, მომგებიანია უფრო ქვეყნისთვის. ამას რატო ვამბობ, ვიცით რომ ძალიან საინტერესო იქნება აი იმ ნეიტრალიტეტის მომხრე, ასე დავარქვათ, პარტიათა ჯგუფი ხმების რა რაოდენობას მიიღებს, თუნდაც ჯამურად, რომ ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში დასრულდეს ლაპარაკი, რომ იცი რა ჩვენ ამდენი მომხრე გვქავს და ვის იმათ ამდენი. აი ეს იქნება ამ მხრივ ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ თავისუფალი გამოხატვა იქნება აზრის. მე არ ამგონია, რომ მათ რაღაც დიდი წარმატებები ჰქონდეთ. ჩემი შეფასებით რა თქმა უნდა არის სამომრჩევლის ნაწილი, რომელიც ამ იდეოლოგიას მხარს დაუჭერს, მაგრამ არა უმრავლესობა. აი ეს იქნება და დანარჩენი, მაგრამ ეს იქნება ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. ეს ვერ იქნება გადამწყვეტი, როდესაც საპარლამენტო არჩევნებია. რა თქმა უნდა, იქნება სოციალური პრობლემები, ეკონომიკური, პოლიტიკური პრობლემები, ანუ რეფორმირება და სამართლებრივიც. აი ეს ყველაფერი იქნება ერთად მოცემული, თუმცა არ მინდა და ვიჯერო რომ მთელი სპექტრი დავა იქამდე რომ ვინ რამდენს დაარიგებს პენსიას, იმიტომ რომ რა ვიცი ახლა რაც დაიწყო ასე ვთქვათ პირველი ფრაზები უკვე ავიდა მე მგონი 500 ლარზე. ნახოთ სამომავლოდ რა და როგორ იქნება. დაპირება ყოველ შემთხვევაში. დაპირება. ძალიან დიდი მადლობა. 2030-ის შეკითხვებს ვახტანგ ძაბირაძე პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ მინოცა კახნიაურის საავტორო რეპორტაჟი დაგვაქვს. ოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. 35 წლის ილია ქოქიაშვილი 7 წელია ეტლით სარგებლობს. ექიმების დამაიმედებელი პროგნოზის რეალობად ქცევისთვის კი მას რეაბილიტაციის 6-თვიანი კურსი და 4000 ლარი ესაჭიროება. ოჯახს მკურნალობისთვის საჭირო თანხა არ აქვს. ნახეთ ნინუცა კახნიაურის, დავით ევზაძის და ზაქარია ჭიკაძის საავტორო რეპორტაჟი ახალგაზრდა მამაკაცზე, რომლის მეუღლე და ორი შვილიც მამის ეტლიდან წამოდგომას მოუთმენლად ელოდება. ავარიამდე 4 წლის მანძილზე, ანუ ჩვენთვის ყოველი დღე იყო ბედნიერება და ყოველი დღე იყო ძალიან, არ ვიცი, ზღაპრული. იმიტომ რომ ერთმანეთს გარეშე არ შეგვიძლია და დღესაც არ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, და ძალიან ულამაზებდით ერთმანეთს დღეებს. ზღაპარი 7 წლის წინ დასრულდა, როცა 28 წლის ილია ქოქიაშვილი ავტოკატასტროფაში მოკვა. ორი თვე კომაში იყო, ფეხებში მგრძნობელობა დაკარგა და საწოლს მიეჯაჭვა. აღარც მეტყველება შეეძლო. რამდენიმე წელია ეტლში ზის, თუმცა როგორც თი ამბობს დროებით. ჯერა აი აუცილებლად წამს, რომ ეს ფეხზე დადგება. აუცილებლად დადგება. ექიმები ფიქრობდნენ, რომ უკვე დრო იყო ამ მდგომარეობას შეგუებოდნენ, თუმცა თიას იმედი არასდროს დაუკარგავს. იმედი, რომელიც საკუთარი განწყობით მეუღლესაც გაუჩინა.
ყოველთვის ვიყავი ერთმანეთით, რომ აი არ არსებობს ილოს, რამე დაემართოს, არ არსებობს, არ არსებობს, იმიტომ რომ და მართლა არც მოხდება არასდროს, რომ მე ამის გარეშე ვიცოცხლო. ხედავთ რა მდგომარეობაშიც არის და ამას ჩემი დათრგუნვა აღარ უნდა. პირიქით ყველანაირად ვცდილობ, რომ ამას ეს მდგომარეობა გამოუსწორო, გაუხალისო. არ მინდა იმ ბავშვებმა დაინახონ, რომ მე რაღაცაზე ვნერვიულობ, რაღაცა ის და იმიტომ რომ იმდენად თვითონაც დათრგუნვლები არიან, რომ ჩემი კიდე რაღაცა განწყობა, ანუ ვიქმნი რა. ძალიანაც არ მინდა ეს ყველაფერი ჩემ გულში, არავინ იცის ახლა რა ხდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ მინდა რომ ბავშვებმა ის ნახონ, რომ თქვათ აი სხვებს რომ თქვათ ისეთი მამები ყავთ და რაღაცა, ესენი არ დამეჩაგრნენ და ამიტომ სულ მხიარულად სულ ისე ასე რომ არა უშავს მე რა მოხდა, мама ყველაზე საუკეთესოა, მე რა რო ესე არის, ბევრი ასე მდგომარეობაში. უსახსრობის გამო სახლში ავარჯიშებს. ინსტრუქტორის როლიც თავად აქვს შეთავსებული. გარეთ თითქმის აღარ გადის. მარტოს ვერტოვებს მეუღლეს. მის მოვლაში 6 წლის ანდრია და 10 წლის გიორგი ეხმარებიან. ელემენტარულად სადმე გასასვლელი რო ვარ, ბავშვები აქცევენ ყურადღებას და სრუნავენ მამაზე. მეტყოლებას თავიდან სწავლობს. თია, ანდრია და გიორგი ერთად ზრუნავენ, რომ ილიამ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მიიღოს. გარესამყაროს არ მოწყდეს. სულ ვესაუბრები გამოუკეთდეს, მეტყოლება უჭირს და საჭიროა ამისთვის ყველაფერი აბსოლუტურად, თუნდაც ის ტელევიზორიდან ინფორმაციები, თუნდაც რა ვიცი ჩემიდან, თუნდაც არის ხოლმე აი სკოლის პერიოდში ხა ბავშვთან მიუშვებდი, რომ მიდი და შენ ჩაიბარე გაკვეთილი. ანუ ეს ამისთვისაც ვარჯიში იყო, იმიტომ რომ ის წიგნით რომ ბავშვი რო ყვებოდა და იმას ადევნებდა თუ არს ხო, ეს ავტომატურად უვარჯიშებდა გონებას. ვცდილობ რომ ყველანაირად გავააქტიურო და არ იყოს ჩაკეტილი და არ უკან არ დაიხოს პირიქით, წინ წავიდეთ, რომ რომ ადგება ფეხზე, უკვე ყველაფერი ისე გქონდეს, რომ როგორც ახლიდან დავიწყოთ ყველაფერი. აი ყოველი დილა და ყოველი დაღამება მართლა სულ მაგას ამბობს, რომ აი აუცილებლად ავდგები. აი აუცილებლად გავაკეთებ ჩემი შულების გულს, აი შენ გამო ყველაფერს გავაკეთებ, აი ყოველთვის მეუბნება ამას და მეც ჯერა და ამასაც ჯერა, რომ ვარჯიშით და მონდომებით აუცილებლად მივაღწევთ მიზანს და ჩვენი ერთადერთი მიზანი ამის ფეხზე დადგომა, რა თქმა უნდა, რომ დადგეს, აი დავინახო, რომ ეს დადგე ფეხზე და უფ. ოპერაციის შემდეგ ოჯახს ყველაფრის გაყიდვა მოუწია. ახლა მხოლოდ სოციალური დახმარებით და ილიას პენსიით ცხოვრობენ, რომელიც ჯამში 400 ლარს შეადგენს. თია მუშაობის დაწყებას ვერ ახერხებს. არ ყოფნის, რა თქმა უნდა, მაგრამ სხვანაირად არ შემიძლია მე რა გავაკეთო. ამას ვერ ტოვებ. ეხა შეიძლება იყოს ის მომენტიც, რომ ახალგაზრდა და რატო ქვეყნის სამუშაოებია და რატო არ მუშაობს, მე სამუშაო კი არ მიზარება. ვერ ვტოვებ ელემენტარულად. როგორ დავტოვო ეს და მე როგორ წავიდე დილიდან საღამომდე, აი არ არსებობს ეს. იმიტომ რომ ეს ჩემ გარეშე 1 საათიც ვერ გაჩერდება. ეზოში იშვიათად გაჰყავს, რადგან არც სადარბაზო და არც ეზო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებზე ადაპტირებული არ არის. ლიფჩიკი შევდივართ, მაგრამ ის 9 საფეხური არის, ხა 9 საფეხურზე ძნელი არის ეტლით, ჩაიყვანო ამხელა კაცი და ამოიყვანო. მას შემდეგ, რაც თიას შეუპოვრობის შედეგად ფეხებში მგრძნობელობა დაუბრუნდა, ექიმები გარანტიას აძლევენ, რომ 6-თვიანი რეაბილიტაციის კურსის გავლის შემდეგ ილია ისევ ფეხზე დადგება. სპეციალური კურსია საჭირო, რომელიც 4000 ლარი ჯდება, თუმცა ოჯახს ამის საშუალება აღარ აქვს. ექიმები მეუბნებიან და აი 100%-იან გარანტიას მაძლევენ იმისას, რომ ამას სჭირდება სხივები, კუნთების სტიმულატორები და ამას სახში მე რა თქმა უნდა ვერ გავუკეთებ ამ ყველაფერს. და აი აუცილებლად ეს ყველაფერი სჭირდება და აქტიური ვარჯიში ამისთვის, რომ ეს ფეხზე დადგეს და აუცილებლად დადგება ფეხზე, იმიტომ რომ სხვა დანარჩენი პრობლემა არაფერი აღარ არის ისეთი განსაკუთრებული, გარდა ის, რომ გჭირდება ეს რეაბილიტაცია. უკვე მერვე წელი დაიწყო. თიას ილია მარტო არასდროს დაუტოვებია. ამბობს, რომ არც დატოვებს. რთულგზას მშვიდად მიუყვება. იმ იმედით, რომ მისი მეუღლე ისევ ფეხზე დადგება.
მე რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ ამაში, რომ აუცილებლად გაივლის და ჩვენ შვილებთან ერთად გავაგრძელებ ცხოვრების გზას, ისე როგორც თქვათ იმ 4 წლის მანძილზე ვაგრძელებთ. ასეთი იყო 12 ივლისის 20:30 ყოველდღე 24 საათის განმავლობაში რეპორტაჟების და დღის ყველა სიახლის ნახვა საშუალება გაქვთ საინფორმაციო სააგენტო 20:30-ის გვერდზე 20:30-ზე წერტილი ნიუს. მე მაგაცინცაძე ვარ, ხვალამდე გემჩნდებით დროებით.